მშვიდობისა საქმიან სამუშაო კვირას ვიწყებთ და ვიწყებთ BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანი დილით, რა თქმა უნდა. ევროკავშირში ექსპორტი 13.2%-ით გაიზარდა, DST-სთან კი ზრდა 47.2%-ია. 2018 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოდან სიგარების, სიგარეტებისა და სიგარილების ექსპორტმა $100,461,000 შეადგინა, რაც ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 4.1%-ია. სექტემბერში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 9.1%-ით არის გაზრდილი. საქართველოში ავტობაზარის ზრდის ტრენდს ინარჩუნებს მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი 87%-ით მზარდია. ეროვნული ბანკის რეგულაციების გავლენა ეკონომიკურ ზრდაზე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა შეაფასა და კიდევ ერთ თემასთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ IMF-ი გააგრძელებს მცურავი კურსის რეჟიმის მხარდაჭერას. სუბსიდირების გარეშე ყურძენი წელს ჯამურად 22,000-მა მევენახემ ჩააბარა. კომპანია Flyhelp-მა კი ერთ წელიწადში 1500 საქმე მოიგო და კომპენსაციის სახით მიღებულმა თანხამ $1 მილიონ მიაღწია. ჩინეთის 2018 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 6.5%-მდეა შემცირებული. მშვიდობისა კიდევ ერთხელ არჩევნებამდე ერთი სამუშაო კვირაა დარჩენილი, მშვიდობიან დღეებს გისურვებთ ყველას, რა თქმა უნდა, საქმიანთან ერთად. ამისთვის კი დღე BMG-ს გუნდთან ერთად იწყება და ორშაბათიდან გადავწყვიტე შოთა დღეშალაშვილის მიერ არაჩვეულებრივად მომზადებული ანალიტიკა წარმოგიდგინოთ, რომელიც ძალიან კარგად აგვანახებს პენსიის ცვლილების დინამიკას ბოლო წლების განმავლობაში. ორიოდეთ ვერ რჩება იქამდე, ვიდრე ახალი საპენსიო სისტემა ამოქმედება და ვიდრე ეკონომიკის სამინისტრო დაპირებულ საინფორმაციო კამპანიას ახალ სისტემასთან დაკავშირებით დაიწყებს, ისევ ჩვენი ეთერების ყურება უნდა გააგრძელოთ და ჩვენ კი ვეცდებით ინფორმაციები არ მოგაკლოთ. დღეს საქმის კურსის ეთერში სხვათა შორის ძალიან საინტერესო სტუმარი გელოდებათ ამ თემაზე. პენსიები საქართველოში მოკლედ ერთ-ერთი ცენტრალური სოციალური და პოლიტიკური საკითხია. მეტიც ის 100,000-ობით ადამიანისათვის დღეს შემოსავლის ერთადერთ წყაროს წარმოადგენს. ამიტომაც მისი მოცულობა წინასაარჩევნოდ უმეტეს შემთხვევაში საზოგადოებრივი განხილვის საგნად ხვდება ხოლმე. წელსაც პენსიის ზრდა საარჩევნო პერიოდს დაემთხვა, საპრეზიდენტო არჩევნებიდან ორ თვეში პენსია 20 ლარით, ანუ 200 ლარამდე უნდა გაიზარდოს. დღეს საქართველოში ჯამში 741,000 ასაკით პენსიონერი ცხოვრობს. მათგან 526,000 ქალია, 215,000 კი კაცი. სქესთა შორის ასეთი მკვეთრი სხვაობა იმით არის გამოწვეული, რომ ქალები პენსიაზე 60 წლის ასაკში გადიან, ხოლო მამაკაცები 65 წლის ასაკში. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით 2017 წლის მდგომარეობით საქართველოში ქალთა სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 77 წელს აჭარბებს. მამაკაცების სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა კი დაახლოებით 69 წელია. შესაბამისად, საშუალოდ ქალები პენსიას თითქმის 18 წლის განმავლობაში იღებენ, მაშინ როდესაც კაცები პენსიას მხოლოდ 4 წლის განმავლობაში ღებულობენ. ბოლო 20 წლის განმავლობაში ქვეყანაში საპენსიო სისტემამ რეფორმების რამდენიმე ეტაპი გაიარა. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო 95 წელს, როდესაც საპენსიო სისტემა შემოიღეს. 95-ში მაშინ სოციალური საპენსიო ფონდი დაფუძნდა, რომელიც გადახდილი გადასახადებიდან დგებოდა და ეს შემოსავალი პენსიონერებზე ნაწილდებოდა. პირველი საპენსიო სისტემის შემოღებისას საქართველოს სრულიად განსხვავებული დემოგრაფიული შემადგენლობა ჰქონდა. პენსიონერთა რაოდენობა 763,000 აჭარბებდა, რაც მომდევნო წლებში ქვეყანაში არსებული უკიდურესი სიღარიბის და ფართომასშტაბიანი მიგრაციული ტალღის გამო 2003 წლისათვის 573,000-მდე შემცირდა. პენსიონერთა რაოდენობა მინიმუმამდე 2005 წელს დავიდა და მაშინ ეს რიცხვი იყო 559,000. მას შემდეგ
ყოველწლიურად დაახლოებით 3%-ით იზრდება პენსიონერთა რაოდენობა. მომდევნო 5-10 წლის განმავლობაში კი ზრდის ტემპი კიდევ უფრო მეტად უნდა დაჩქარდეს, რადგან დღეისთვის ყველაზე დიდი ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენლები არიან 50-დან 55 წლამდე ადამიანები. ანუ ბეიბი ბუმი პენსიაზე გასვლა სწორედ 5-10 წელიწადში დაიწყებს. საქართველოში საპენსიო სისტემის რეფორმირების მთავარი ტალღა სწორედ 2004-ში. 2004 წლამდე კი სახელმწიფო პენსია ფინანსდებოდა სოციალური უზრუნველყოფის ერთიანი სახელმწიფო ფონდის მიერ, რომლის საშემოსავლო რესურსი დამქირავებლისა და დაქირავებულის საგადასახადო შენატანებს ეფუძნებოდა. 2004 წლიდან მოყოლებული სოციალური პროგრამები საერთო საბიუჯეტო შემოსავლიდან ფინანსდებოდა. სწორედ 2004 წლის შემდეგ იწყება ტალღა, რომლის შემდეგაც საბაზო პენსიის მოცულობა 13-ჯერ არის ჯამში გაზრდილი. 2007 წლიდან 12 წლის აგვისტომდე პენსიის ოდენობა მოიცავდა სტანდარტულ პენსიას დანამატს სამუშაო სტაჟის მიხედვით. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, რაც ამ პერიოდში მოქმედ სისტემას კიდევ უფრო ამყოფებდა რეალურ პენსიებთან ახლოს, რაც თავისი შინაარსით არა მხოლოდ სოციალური უზრუნველყოფის ინსტრუმენტს, არამედ ზოგადად დასაქმებულისათვის საკუთარი სამუშაო სტაჟის მიხედვით უზრუნველყოფილი სიბერის მიცემას გულისხმობდა. ეკონომიკის და ბიუჯეტის სიმცირიდან გამომდინარე, ეს დანამატები მნიშვნელოვანი არ იყო და დიდად თანხაში სხვაობას არ იძლეოდა, მაგრამ მაინც სისტემა არსებობდა. იმ ადამიანებისათვის, რომელთაც ნამუშევარი ჰქონდათ 25 ან კიდევ უფრო მეტი წელი, დანამატი იყო თვეში დაახლოებით 100 ლარი. ის იყო მაქსიმალური დანამატი. 5 წლამდე სტაჟისათვის დანამატი მხოლოდ 2 ლარს შეადგენდა, 5-დან 15 წლამდე სამუშაო გამოცდილების შემთხვევაში ეს იყო 4 ლარი და 15-დან 25 წლამდე 7 ლარი. პენსიონერთა 87% სამუშაო სტაჟის დანამატსაც იღებდა, მათგან ნახევარზე მეტი კი მაქსიმალური დანამატის ამღები იყო. 2012 წლის აგვისტოში იმეჭვს, რომ ეს საარჩევნო ნაბიჯად ჩავთვალოთ, ნამდვილად გვაქვს ამის უფლება, დანამატის მაქსიმალური ოდენობა გაერთიანდა ძირითადი საპენსიო თანხის მოცულობაში და პენსიამ ჯამში მიაღწია 150 ლარს. მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა, პენსიები პირველად 2015 წლის სექტემბერში გაიზარდა და 160 ლარი გახდა. შემდეგ უკვე 2016-ში და 180 ლარს მიაღწია ამ თანხამ. რატომ არის რეალური პენსია 2013 წლიდან უცვლელი და რა არის 2004 წელს არსებული 14 ლარიანი პენსიის მსყიდულ უნარიანობა დღეს? ეს კიდევ ერთი საკითხია, რომელზეც ახლა ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. მოკლედ, როგორც გრაფიკაზეც დაინახავთ, 2013 წლის 1 სექტემბერს საპრეზიდენტო არჩევნებამდე 2 თვით ადრე საქართველოში პენსია იყო 150 ლარამდე გაზრდილი. ამ თანხის რეალური მსყიდველ უნარიანობა დღეისათვის არის 179 ლარი. დღევანდელ პენსიასთან შედარებით, ანუ 1 ლარით ნაკლები. ამის მიზეზი ის არის, რომ 2013 წლიდან დღემდე სამომხმარებლო ფასების ინდექსი ჯამში 19%-ით არის გაზრდილი. შესაბამისად, 2013 წელს არსებული 1 ლარის დღევანდელი მსყიდველ უნარიანობა 1 ლარსა და 19 თეთრს შეადგენს. 2013 წლის შემდეგ უკვე ნომინალური პენსია კიდევ ორჯერ 2015 წლის სექტემბერში და 2016 წლის ივლისში საპარლამენტო არჩევნებამდე 3 თვით ადრე კიდევ 20 ლარით გაიზარდა. ჯამში 30 ლარით ამ ორი ბიჯის შედეგად. და შესაბამისად დღეს პენსია არის, როგორც გითხარით, უკვე 180 ლარი. იმის გამო, რომ 2016 წლის შემდგომ პენსია აღარ გაზრდილა, მისი რეალური მსყიდველ უნარიანობა ყოველწლიურად მცირდებოდა. 2004 წელს რომ დაუბრუნდეთ 14 ლარიან პენსიას, დღეს ამ პენსიის რეალური ღირებულება არის 28 ლარი, რადგანაც 2004 წლის შემდგომ სამომხმარებლო ფასების ინდექსი ზუსტად ორჯერ არის გაზრდილი. საქართველოში პენსიაზე უფლების წარმოშობის მიზეზს კი მხოლოდ ასაკი წარმოადგენს ამ მდგომარეობით. არ არის დაწესებული არავითარი მოთხოვნა ადამიანის სამუშაო სტაჟზე. საერთო გადასახადებიდან დაფინანსებული პენსია ხანდაზმულებს უზრუნველყოფს რეგულარული შემოსავლით და მის მთავარ მიზანს სიღარიბისგან დაცვა უნდა წარმოადგენდეს. მოქმედი საპენსიო სისტემა კი თავისი არსით სოციალური დახმარების ინსტრუმენტი უფრო არის. 180 ლარი დღეს საქართველოში არსებული სამუშაო ხელფასის დაახლოებით საშუალო ხელფასი რომ ავიღოთ 18%-ს წარმოადგენს. საშუალო ხელფასი თითქმის 1000 ლარია. მოკლედ აღნიშნული მაჩვენებელი იმ მხრივ არის მნიშვნელოვანი, რომ მას ჩანაცვლების კოეფიციენტი ჰქვია და ის ასახავს დასაქმებულის პენსიაზე გასვლის შემდეგ ყოველთვიური შემოსავლების რა ნაწილი ჩაუნაცვლდება პენსიით. საპენსიო სისტემის რეფორმირების შედეგად
შედეგად კი ჩანაცვლების კოეფიციენტიც უნდა გაორმაგდეს. მაგალითად, 2004 წელს საშუალო ხელფასი მხოლოდ და მხოლოდ იყო 156 ლარი, ხოლო 14 ლარიანი პენსია ამ ხელფასის 9%-ს წარმოადგენდა, ანუ 9%-იანი ჩანაცვლებას. თუ 18%-იანი ჩანაცვლების კოეფიციენტის საერთაშორისო გამოცდილებას შევატარებთ, მაშინ აღმოვაჩენთ, რომ დასავლეთ ევროპის განვითარებულ ქვეყნებში ჩანაცვლების კოეფიციენტი, ანუ საშუალო ხელფასის შეფარდება ქვეყანაში გაცემული საშუალო პენსიებისაზე გაცილებით მაღალია. მსოფლიო ბანკის ანგარიშის მიხედვით, მაგალითად იტალიაში ჩანაცვლების კოეფიციენტი არის 80%, ლუქსემბურგში 78%-ს უტოლდება, ესპანეთში 72% და საბერძნეთში 59%-ია. ჩანაცვლების კოეფიციენტი გერმანიაში 41%-ია, ირლანდიაში კი 36%. პოსტსაბჭოთა ქვეყნებს თუ შევხედავთ, რუსეთის შემთხვევაში აქ 40%-იანი ჩანაცვლებაა, ბელარუსში 49, ყაზახეთში 21 და აზერბაიჯანში 36%. მოკლედ, ბოლო 15 წლის განმავლობაში პენსიების ზრდა საკმაოდ ხშირად ემთხვეოდა საარჩევნო ციკლებს, საიდანაც ამის თქმის სრულიად საფუძვლიანი ეჭვი გვაქვს და დეტალურადაც მოდით ჩავყვეთ ამ ყველაფერს, რატომ შეგვიძლია რომ ეს ასე ღიად უთხრათ მაყურებელს. 2006 წლის 5 ოქტომბერს ქვეყანაში თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდა. არჩევნებამდე ერთი თვით ადრე, 1 სექტემბერს პენსია 38 ლარამდე გაიზარდა. 2008-ში 5 იანვარს რიგარეში საპრეზიდენტო არჩევნები იყო. ამ შემთხვევაშიც ერთი თვით ადრე, 1 დეკემბერს საბაზო პენსიამ 55 ლარს მიაღწია. 2008-ში 21 მაისს ისევ საპარლამენტო არჩევნები იყო და აქაც ერთი თვით ადრე, უკვე 1 აპრილიდან საბაზო პენსია გახდა 70 ლარი. 2012 წლის 1 ოქტომბერს უკვე საპარლამენტო არჩევნები იყო და არჩევნებამდე ერთი თვით ადრე 10 ლარი გაიზარდა პენსია. 2013 წლის 27 ოქტომბერს ჰქონდა საპრეზიდენტო არჩევნები და არჩევნებამდე ორი თვით ადრე საბაზო პენსია 150 ლარი გახდა. 2016 წლის 8 ოქტომბერს კი საპარლამენტო არჩევნები იყო და არჩევნებამდე 3 თვით ადრე, ცირიდი სხვაობა გვაქვს, საბაზო პენსია 180 ლარს გაუტოლდა. ბოლოს რეფორმა, რომელიც თავშივე ვახსენდა, რომელიც ჩვენი მომდევნო ეთერების ძალიან აქტუალური განსახილველი თემა იქნება. მოკლედ, 2019 წლის 1 იანვრიდან საქართველოში ნაწილობრივ სავალდებულო დაგროვებითი საპენსიო სისტემა უნდა ამოქმედდეს. ამ რეფორმის შედეგად მოქალაქეების მიერ დაზოგილ თანხას სპეციალური საპენსიო ფონდი განკარგავს. ამ ფულს კი საპროცენტო განაკვეთს დაარიცხავენ და მოქალაქეებს თანხას პენსიაზე გასვლის შემდეგ დაუბრუნებენ. პენსიონერები დაგროვებით პენსიას საბაზო პენსიასთან ერთად მიიღებენ და 40 წელზე უფროსებს ამასთან დაკავშირებით არჩევანი რჩებათ. ისინი უნდა გაწევრიანდნენ თუ არა სისტემაში, თავად უნდა გადაწყვეტონ და ამ არჩევანის უფლება აქვთ მათ, ვინც 40 წელს გადააბიჯა. მოკლედ, საპენსიო სქემა ეხება დასაქმებულს, დამსაქმებელს და სახელმწიფოს ერთიანად. ამ სისტემაში თითოეული მათგანის კონტრიბუცია 2%-ია, 2%, ანუ ჯამში 6%. 1 იანვრამდე 2 თვეზე ოდნავ მეტია დარჩენილი, თუმცა რეფორმის შესახებ ცნობადობა საკმაოდ დაბალია. მაგალითად, ბოლო გამოკითხვები რო ავიღოთ, რაც ჩვენთვის ხელმისაწვდომია, NDI-ის მიერ გამოქვეყნებული ბოლო ანგარიშის მიხედვით საქართველოს მოსახლეობის 51%-ს საპენსიო რეფორმის შესახებ საერთოდ არაფერი სმენია. მოკლედ, პენსიების თემას კიდევ მიუბრუნდებით და 51%-ისთვისაც, ვისაც ინფორმაცია ნაკლები აქვს, აუცილებლად ექნებათ საინტერესო ინფორმაცია ჩვენი ტელეეთერებიდან და რა თქმა უნდა BMG-ის მკითხველებს ვებგვერდზე bm.ჭ. ახლა კი დრო არის, რომ ჩემს დღევანდელ თანაწამყვანს დაუთმო ეთერი ბექა დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები მაყურებელს, მე ერთდროულად ამდენი რიცხვით აღარ დაგლით და მოკლე ამბებით შევავსებ ორშაბათის საქმიანი დილას, მით უმეტეს საინტერესო სიახლეებია დიდი ბრიტანეთის პარლამენტში განათლების კომიტეტში სიტყვით რობოტი გამოვიდა, საზოგადოებისთვის უკვე კარგად ნაცნობი პეპერი, სხვათა შორის არა მხოლოდ წინასწარ მომზადებული ტექსტით წარდგა საკანონმდებლო ორგანოში, არამედ კონკრეტულ კითხვებსაც პასუხობდა და მათ შორის შრომით ბაზარზე ხელოვნური ინტელექტის გავლენის შესახებ. პეპერი საერთაშორისო კვლევითი პროექტის ნაწილია, რომლის მიზანიც მსოფლიოში პირველი ჭკვიანი რობოტების შექმნა, რომლებსაც მოხუცი ადამიანების მოვლაში დახმარების გაწევა შეეძლებათ. დადგა ეს დრო, ჩვენ კი ვერ შევამჩნიეთ, თუმცა ეს მთლად ასე არ არის, რა თქმა უნდა, პეპერს სიტყვით გამოსვლა და ინტერნეტში მოძებნილი ახალი ამბების კითხვა შეუძლია, თუმცა მით ტექნოლოჯი რევიუების მკვლევარების თქმით, პეპერს არგუმენტების მოყვანა და სრულფასოვანი დისკუსიის წარმოება არ შეუძლია. და რაც არ უნდა იყოს, გინ დაიჯერეთ, გინდა არა და უფრო უნდა დაიჯეროთ, რომ რობოტებს ისეთ კონსერვატიულ ქვეყნებშიც კი უსმენენ, როგორც ბრიტანეთია. კარგია თუ ცუდი ეს ფართო დისკუსიის საგანი შეიძლება გახდეს, მაგრამ ფაქტია, მსოფლიო იცვლება. ცვლილება და პროგრესი ეს განათლებაზეა დაფუძნებული ზუსტად იმ სფეროზე, რომელიც საქართველოში არც თუ ისე გამართულია, განსხვავებით სინგაპურისა, რომელიც ფინეთის განათლების სისტემასთან ერთად
მსოფლიოში ყველაზე წარმატებულად მიიჩნევა, ყოველ შემთხვევაში ამას აჩვენებს საერთაშორისო ტესტირების შედეგები, რომელსაც ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაცია ყოველ 3 წელიწადში ერთხელ ატარებს. ბოლო მსგავსი ტესტირება მათემატიკასა და მეცნიერებაში 2015 წელს ჩატარდა, რომლის მიხედვითაც ყველაზე მაღალი შეფასება სინგაპურელმა ბავშვებმა მიიღეს, შესაბამისად სინგაპურის განათლების სისტემა მსოფლიოში საუკეთესოდ დასახელდა. იმის დასადგენად რა ფორმულით მიაღწია ქვეყანამ ამ პროგრესს, მცირე საინფორმაციო კოლაჟი მოგიმზადეთ. პირველ რიგში და აუცილებლად აღსანიშნავია, რომ სინგაპური ბიუჯეტის 20% სწორედ განათლების სექტორში ხარჯავს. საშუალო განათლებას სინგაპურში ბავშვები 10-11 წლის განმავლობაში იღებენ. სქემა კი ასეთია. თავდაპირველად 6 წლამდე ისინი სკოლამდელ განათლებას იღებენ, რა დროსაც სწავლობენ წერისა და კითხვის ძირითად უნარებს, ასევე კრეატიულობას და სოციალურ უნარებს და ფიზიკური აქტივობაც შედის ამ ყველაფერში. გარდა ამისა, ბავშვებს სწავლების ამ ეტაპზე შეუძლიათ ისწავლონ 2 ენა, როგორც წესი, ერთია ინგლისური, ხოლო მეორე ჩინური, მალაი ან ტამილური. ამის შემდეგ 6 წლის განმავლობაში დაწყებით სკოლაში სწავლობენ, რა დროსაც საბაზისო მათემატიკასა და ინგლისურ ენას იუმჯობესებენ და კარგად სწავლობენ მშობლიურ ენას. ამასთან სწავლების ამ ეტაპზე ზოგი სკოლა უფრო მეტ აქცენტს აკეთებს სპორტზე, ზოგი ხელოვნებაზე, ზოგიც სოციალურ კლუბებზე. ამის შემდეგ 4-5 წლის მანძილზე საშუალო განათლებას იღებენ, მათ აქვს საშუალება აირჩიონ ჩვეულებრივი საშუალო სკოლა, სპეციალიზირებული სკოლა და ან ექსპრეს სკოლა, რომელიც 5-ის ნაცვლად 4 წლიან დაჩქარებულ სწავლებას გულისხმობს უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარებამდე. საშუალო განათლების მიღების შემდეგ კი მოსწავლეს შეუძლია აირჩიოს პოლიტექნიკური, კოლეჯი ან უნივერსიტეტი. ეს სისტემა იძლევა იმის საშუალებას, რომ მოზარდს ჰქონდეს ბევრი არჩევანი თავის უნარებიდან და შესაძლებლობებიდან გამომდინარე. მეგარი ამ ნაწილშიც უნდა შემოვიჭრა და აუცილებლად უნდა აღვნიშნო ისიც, რომ ამ საგანმანათლებლო სისტემაში მნიშვნელოვანია სწავლის მიდგომა და მეთოდები. მათ მიაჩნიათ, რომ ყველა ბავშვი ინდივიდუალურია და სწავლის განსხვავებული უნარი აქვს. ამიტომაც სწავლების განსხვავებული მიმართულებები ქვეყანაში ერთგვარ გარანტიადაც ითვლება იმისათვის, რომ თითოეული სტუდენტი წარმატებას მიაღწევს. ანუ ის, ვინც აბარებს, თავიდანვე იციან, რომ აუცილებლად წარმატებული სტუდენტი უნდა იყოს. მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოსწავლეს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობა და გახდეს მოთხოვნადი სამომავლოდ სამუშაო ბაზარზე. აქ სკოლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დანიშნულება ბავშვის ძლიერი მხარეების და სოციალურ უნარების განვითარებაზე ზრუნვაა და სწორედ ამას აქცევენ, როგორც აღმოჩნდა, განსაკუთრებულ ყურადღებას. მასწავლებელთა ნაწილი, ეს სხვა ბევრ ქვეყანაშიც ასეა, იყენებს თამაშის მეთოდებს, ასე უფრო მეტად არიან ბავშვები დაინტერესებულები, რომ ახალი რაღაც ისწავლონ. სასწავლო გეგმა კი თითოეულ ბავშვზე ამორგებული, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ერთი საერთო ეროვნული სასწავლო გეგმა, სკოლებს მაინც აქვთ საშუალება, რომ მოთხოვნებიდან და საჭიროებიდან გამომდინარე სხვადასხვა მეთოდები და მიდგომები შეიტანონ სწავლის პროცესში. მშობლებს კი თავისუფლად შესაძლებლობა ეძლებათ, რომ აირჩიონ ის სკოლა, სადაც მათთვის სასურველი მეთოდებით ასწავლიან. მოკლედ, სინგაპურის განათლების სისტემა დროთა განმავლობაში იცვლება ადგილობრივი და საერთაშორისო დონეზე მომხდარი ცვლილებების მიხედვით, იმისთვის, რომ სტუდენტები მზად იყვნენ არსებულ გამოწვევებთან გამკლავებისათვის და მზად იყვნენ ასევე ჩაერთონ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში. იმისათვის, რომ განათლების სისტემა წარმატებული იყოს და ყველა რეფორმა სინგაპურში ძალიან ფრთხილად არის ამისთვის დაგეგმილი. ბევრი მსჯელობის შემდეგ მისი შედეგები რომ გაზომეს, აღმოჩნდა, რომ ეს შედეგები არ უნდა იყოს დამანგრეველი. იმისათვის, რომ განათლების სისტემა წარმატებული აღმოჩნდეს, მასწავლებელი უმნიშვნელოვანეს და წამყვან როლს ასრულებს სწორედ საგანმანათლებლო პროცესში. ცხადია, მოკლედ ძალიან დიდი რესურსი იხარჯება იმისთვის, რომ საგანმანათლებლო სისტემა მუდმივად განახლებადა და წარმატებული შედეგების მომტანი იყოს. ქვეყანაში განათლების სამინისტრომ მასწავლებელთა განათლების ახალი მოდელიც კი შეიმუშავა, რომელსაც ქვია მასწავლებელთა განათლების მოდელი 21 საუკუნისთვის. სახელით ადვილად მიგახვედრებთ, რომ აქ საქმე მშობლების აქტიურობას და აქტიურ ჩართულობასაც ეხება. არც განათლების თემა ჩვენი მაყურებლისთვის უცხოდა, ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ კიდევ ერთიც. მილიონერების რაოდენობით ყველაზე მზარდი ქვეყანა რუსეთი აღმოჩნდა, ასეთია კრედიტ სუისის ახალი ანგარიშის Global Wealth რეპორტის მიგნება. შვეიცარიული ბანკის ცნობით, ბოლო 1 წელიწადში რუსეთში მილიონერების რაოდენობა 40,000-ით, ანუ 30%-ით გაიზარდა და 172,000 მიაღწია. ამასთან რუსეთი მსოფლიოს 40 ქვეყანაში მეორე ადგილზეა ტაილანდის შემდეგ მდიდრების კონცენტრაციის დონით. რუსეთის ყველაზე უზრუნველყოფილი ადამიანების 10%-ს ქვეყნის საერთო სიმდიდრის 82% უჭირავს, ასე ვთქვათ. ეს უფრო მაღალი მაჩვენებელია, ვიდრე კონცენტრაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში 76%-ია და ჩინეთში, სადაც 62%-ია. რუსების ჯამური სიმდიდრე კრედიტ სუისმა $2.2 ტრილიონ შეაფასა.
საქართველოს საგარეო ვაჭრობას ძირითადად საავტომობილო და საზღვაო გზებით ახორციელებს. ნახოთ როგორი არის შედეგები. 2018 წლის 9 თვეში კი ავტომობილების ექსპორტიდან მიღებულმა შემოსავალმა 279,9 მილიონ დოლარს გადააჭარბა. ქართული პრემიუმ კლასის კედების მწარმოებელი ბრენდი კორტექსი კი საბავშვო ხაზს ამატებს დაინტერესებული ადამიანებისათვის. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს და ვიწყებთ ისევ სტატისტიკით. ექსპორტის 21,8%, ევროკავშირზე 47,9% კი დსთ-ის სივრცეზე მოდის. ასეთია განახლებული ინფორმაცია, რომელიც საქსტატმა გამოაქვეყნა და მათივე ცნობით 9 თვეში ქვეყნიდან ევროკავშირის ქვეყნებში განხორციელებული ექსპორტის მოცულობა 523 მილიონი ამერიკული დოლარით განისაზღვრა, რაც 13,2%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს და ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 21,8%-ს უდრის. იმპორტმა კი 1,950 მილიონი დოლარი შეადგინა და მთლიანი იმპორტის 29,2%-ია ეს რიცხვი. სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 2,283 მილიონი დოლარი დააფიქსირა, ეს წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 19,6%-ით მეტია. ამავე პერიოდში დსთ-ის ქვეყნებში განხორციელებული ექსპორტის მოცულობა 1,162 მილიონი დოლარი იყო, ეს 47,2%-ით მეტია წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ხოლო ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 47,9%-ს უტოლდება. იმპორტი კი 1,940 მილიონი დოლარი არის, რაც მთლიანი იმპორტის 29%-ს ოდნავ აჭარბებს. სავაჭრო ბრუნვამ დსთ-ის ქვეყნებთან 3,104 მილიონი დოლარი დააფიქსირა. ისევ წინა წელს თუ შევადარებთ ამ მაჩვენებელს, გამოდის, რომ 29,2%-ით მეტია. რაც შეეხება დეფიციტს, 2018 წლის იანვარ-სექტემბერში მისი წილი მთლიან უარყოფით სავაჭრო ბალანსში იყო 18,9%. სექტემბერში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 9,1%-ით არის გაზრდილი, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 5,9%-ით. ისევ საქსტატის ცნობით, წინა თვესთან შედარებით 19%-ით ზრდა გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფში აღინიშნა. ჯგუფში ფასების მატება დაფიქსირდა კვების პროდუქტებზე, სასმელებსა და თამბაქოს ნაწარმზე. ძირითად ლითონებსა და ლითონის მზა ნაწარმზე 1%-ით, ასევე სხვა არალითონის მინერალურ ნაწილზე 6,1%-ით. სამთო-მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქციის ჯგუფში კი ფასები არის 1,3%-ით გაზრდილი, რაც მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე 8% პუნქტით მოქმედებს. 2018 წლის იანვარ-სექტემბერში ქვეყნიდან სიგარეტებისა და სიგარილების ექსპორტმა 100,461,000 დოლარი შეადგინა. ეს ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 4,1%-ია. სტატისტიკის სამსახურის ამ შემთხვევაში წინასწარი მონაცემებით გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით ქვეყნიდან სიგარეტის ექსპორტი არის 465%-ით გაზრდილი. 2017 წლის იანვარ-სექტემბერში ქვეყნიდან ექსპორტზე 17,769,000 დოლარის ექსპორტი განხორციელდა. სიგარეტის ექსპორტის უდიდესი წილი კი რეექსპორტზე მოდიოდა. სხვათა შორის გაზრდილი არის იმპორტიც. იანვარ-სექტემბერში 123,177,000 დოლარის სიგარეტი შემოვიდა, რაც მთლიანი იმპორტის 1,8%-ია. ხოლო წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ, აღმოჩნდება, რომ ზრდა გვაქვს 108%-იანი. 2017 წლის იანვარ-სექტემბერში ქვეყანაში ჯამში 59,423,000 დოლარის სიგარეტი იყო შემოსული. საქართველოში ავტობაზარი ზრდის ტრენდს ინარჩუნებს. მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი ამ შემთხვევაში 87%-ით ზრდას აჩვენებს. 2018 წლის 9 თვეში ექსპორტიდან მიღებულმა შემოსავალმა 279,9 მილიონი დოლარის მოცულობას გადააჭარბა. მაშინ, როცა შარშან ამავე პერიოდში იყო 159,3 მილიონი დოლარის ნიშნულზე. ამ მაჩვენებლით მსუბუქი ავტომობილები საექსპორტო კალათაში მეორე ადგილზეა სპილენძის მადნებისა და კონცენტრატების შემდეგ. თვიურ მაჩვენებელს თუ ჩავხედავთ, მაისის შემდეგ შემოსავლები ჯგუფიდან 34-დან 40 მილიონ დოლარამდე მერყეობს. მთავრობა ამ მიმართულების კიდევ უფრო წახალისებას გეგმავს და იმ შემთხვევაში თუ პირი 90 დღის ვადაში შეძენილი ავტომობილის ექსპორტზე გატანას მოახერხებს, მაშინ იმ სიახლეების მიხედვით, რომელიც ფინანსთა სამინისტრომ და პრემიერმა დაანონსეს, სახელმწიფო გადასახდელი აქციზის საფასურს სრულად უკან დაუბრუნებს.
საქართველოს საგარეო ვაჭრობას ძირითადად საავტომობილო და საზღვაო გზებით ახორციელებს. საავტომობილო ტრანსპორტი, როგორც საექსპორტო, ასევე იმპორტული ტვირთების გადაზიდვაში დიდ წილს იკავებს და მისი მოცულობა 47,2%-ს უტოლდება. ასევე მაღალია საზღვაო ტრანსპორტის როლი ამ სახის ტვირთბრუნვაში. საექსპორტო ტვირთების თითქმის 42%, ანუ 41,9% საქართველოს ზღვით იღებს, იმპორტის შემთხვევაში კი საზღვაო ტრანსპორტზე წილი არის 35,9%. საჰაერო ტრანსპორტი ექსპორტის 6,7%-ს შეადგენს, იმპორტისას კი 9,6%-ს. რკინიგზას რაც შეეხება, მისი წილი განსაკუთრებით დაბალია და ექსპორტის შემთხვევაში მხოლოდ 3,9% აქვს დაკავებული, იმპორტის შემთხვევაში კი თუ დავამრგვალებთ 10% გამოდის, უფრო ზუსტად კი 9,6% უჭირავს. ვაჭრობის სტრუქტურა ტრანსპორტირების სახეების მიხედვით შეგიძლიათ ზუსტად გრაფიკზეც ნახოთ. 2018 წლის რთველის დასასრულს ლევან დავითაშვილმა სუბსიდირების გარეშე ჩავლილი რთველი შეაჯამა და აღნიშნა, რომ საქართველოში წელს რეკორდული რაოდენობის მოსავალი გადამუშავდა. 22,000-მა მევენახემ ყურძენის სუბსიდირების გარეშე ჩააბარა, თუმცა პროცესში ჩართული იყო სახელმწიფო კომპანია აკურაც, რომელსაც 30 მილიონი ლარის შესყიდვის განხორციელების უფლება ჰქონდა. სულ 6 წლის განმავლობაში მევენახეებმა წელს რეკორდული თანხა აიღეს, 230,000 ტონაზე მეტი ყურძენი გადამუშავდა და 300 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი მიიღეს. მინისტრმა ასევე შეჯამებისას აღნიშნა, რომ რეკორდულია ქართული ღვინის ექსპორტის მონაცემებით და 2018 წლის დასასრულისათვის დაახლოებით 100 მილიონ ბოთლამდე ღვინის ექსპორტის განხორციელების მოლოდინი არსებობს. გორში ახალი სასტუმრო ლაკი გაიხსნა სუხიშვილის ქუჩაზე, ქალაქის შესასვლელში და ის გათვლილია ძირითადად ტურისტებზე. ქართვიჯის ინფორმაციით კი სასტუმროს მშენებლობის კანონიერების შემოწმების მოთხოვნით ამავე ქუჩაზე მცხოვრები ადვოკატი ნინო შავიშვილი რამდენიმე თვეა რაც სასამართლოში დაობს. გამოძიებას შიდა ქართლის პროკურატურა აწარმოებს ამავე საქმეზე. ქართვიჯი აღნიშნავს, რომ შავიშვილის ინფორმაციით მშენებლობა ისეა დაწყებული, რომ არ არის გათვალისწინებული სამშენებლო სტანდარტები. კედლები მის საცხოვრებელ სახლს მიაშენეს, რის გამოც ზაფხულის განმავლობაში ნალექის დროს წვიმის წყალი სწორედ სახლში ჩადის. შავიშვილი აღნიშნავს იმასაც, რომ პასუხისმგებლობა ამ სადავო მშენებლობის გახსნასთან დაკავშირებით მერიას ეკისრება და განმარტავს, რომ ასეთი ტიპის სასტუმროს ასაშენებლად ტერიტორია არასწორად არის შერჩეული. გურჯაანში კი კავკასიის უნივერსიტეტი ღვინის უნივერსიტეტის გახსნას აანონსებს. მაჟორიტარი დეპუტატი დავით სონღულაშვილი ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება საბოლოოა და მუნიციპალიტეტი ამ მიმართულებით არ შეიცვლება. ერთ-ერთ ლოკაციად კი ყოფილი სკოლა-ინტერნატის ტერიტორიას ახელდება, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება ამ დროისთვის მიღებული არ არის. სპექტრის ინფორმაციით ამჟამად არსებული პროექტის მიხედვით უნდა აშენდეს 3 შენობა: ღვინის ლაბორატორია, ღვინის მცირე წარმოება და სტუდენტური საერთო საცხოვრებელი. ღვინის უნივერსიტეტში საბაკალავრო პროგრამა წლიური გადასახადი წინასწარ რაც ვიცით 2250 ლარი იქნება. პროფესიული განათლების მიღების მსურველებისათვის კი წლიური გადასახადი 1125 ლარს შეადგენს. საქართველოში რეპუტაციის მართვის კომპანია დაფუძნდა. BMG-ის კომპანიის ერთ-ერთმა მენეჯერმა გიორგი კალატოზიშვილმა უთხრა, რომ ამ რეპუტაციის მართვის პირველი კომპანიის ძირითადი საქმიანობა იქნება სასურველი იმიჯის ფორმირება, რეპუტაციის შექმნა, მისი მართვა და სტანდარტული PR-ი. კომპანიაში გუნდი იმუშავებს, რომელიც online reputation management-ის მიმართულებით იქნება დასაქმებული და სოციალური მედიის სტრატეგიის შემუშავებაზე ორიენტირებული. ამ მიმართულებით კი კლიენტებს კრეატიულ, განსხვავებულ, გაბედულ კომუნიკაციას შესთავაზებენ. კომპანია ბაზარზე Reminderis სახელით იქნება წარმოდგენილი, რომელიც ACT-ის შვილობილი კომპანია გახლავთ და კონკრეტული ინგლისურენოვანი სიტყვების შეერთებით არის მიღებული. ქართული პრემიუმ კლასის კედების მწარმოებელმა ბრენდმა კორტექსმა კი საბავშვო ხაზი დაამატა. კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, რომ უკვე მზად არის ბავშვის კედები, რომელიც გაყიდვაში უახლოეს დღეებში ჩაეშვება და აღნიშნავს, რომ ეს არის ერთ-ერთი მოდელი Space-ი, ეგრეთ წოდებული მხრიწიანი კედი, რომელიც ქალისა და მამაკაცისათვის უკვე არსებობს. საბავშვო კედი კი მოდელების პატარა ვერსიებია, რომელიც სხვადასხვა ფერით იქნება ბაზარზე წარმოდგენილი. Გუდა ასეთი იყო ბიზნეს სიახლეების პირველი კოლაჟი. ახლა კი დრო არის რომ სავალუტო მიმოხილვა მოვისმინოთ და მას ბექ გაგვაცნობს.
ლარმა კვირის ბოლო ვაჭრობა გამყარებით დაასრულა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით პარასკევის ვაჭრობის შედეგად $1 გაუფასურდა და 2 ლარი და 69 თეთრი ღირს. ევროს ფასმაც მცირედი დაიკლო და 3 ლარი და 9 თეთრი ღირს გაუფასურდა თურქული ლირაც და 47 თეთრი ღირს. ფუნტის ფასი კი 3 ლარი და 51 თეთრია. Როგორი კვირა ჰქონდა საქართველოს საფონდო ბირჟას და ქართულ კომპანიებს, ამ ყველაფერს ლევან თაღიაშვილი გვეტყვის, რომელიც უკვე ჩვენთან ერთადაა და როგორც მე ვიცი, ერთი სული აქვს, რომ გაგვაცნოს ლონდონის საფონდო ბირჟის ამბებიც, რადგან საკმაოდ მიმზიდველი რიცხვები გვაქვს ამ კვირას. ლევან, დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობის, დავიწყოთ საქართველოს საფონდო ბირჟით. სამწუხაროდ აქ მხოლოდ 3 გარიგება დაიდო სავაჭრო სესიების დროს და ყველა მათგანი სააქციო საზოგადოება ლიბერტი ბანკის აქციებს ეკუთვნის. სულ გასხვის და 123,000 აქციაზე მეტი და ჯამში 4,184 ლარი მიიღეს აქციონერებმა. არასაბიუჯეტო გარიგებები, ანუ ფიქსინგი წინა კვირაში საერთოდ არ დაფიქსირებულა. რაც შეეხება ლონდონის საფონდო ბირჟას, როგორც დაგკვირდით, შემოგთავაზებთ მთლიანი კვირის მიმოხილვას. გალთენთაგარდის მონაცემებით საქართველოს ბანკის ჯგუფის 371,000-ზე მეტი აქცია გასხვის და რომელთა ღირებულებამაც 5,849,000 ფუნტ სტერლინგზე მეტი შეადგინა. ჯორჯია კაპიტალის გაცლებით მეტი 471,000 აქცია გასხვის და ღირებულებით 471,602 ფუნტი. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 162,282 აქცია გაიყიდა თითქმის იდენტურ ფასად, ხოლო რაც შეეხება TBC ბანკს 200,000-მდე აქცია იდენტურ თანხად გასხვისდა. გადავიდეთ კომპანიების ღირებულებაზე. საქართველოს ბანკის ჯგუფის საბაზრო კაპიტალიზაცია თითქმის არ შეცვლილა და ის 789 მილიონი ფუნტია. ჯორჯია კაპიტალი 429 მილიონი ფუნტადაა შეფასებული. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი, რომელშიც ევექსი და იმედი ელი არიან გაერთიანებული, 287 მილიონი ფუნტადაა შეფასებული. TBC ბანკის ჯგუფის კაპიტალიზაციამ კლება განიცადა და ის დაახლოებით 75 მილიონით შემცირდა და 823 მილიონს შეადგენს. სხვა სიახლეები არც ლონდონის და არც საქართველოს საფონდო ბირჟაზე არ გვაქვს. საქართველოს საფონდო ბირჟის ინდექსი კვლავ იდენტურ მაჩვენებელზეა, როგორც ეკრანზე ხედავთ, 121,9 პუნქტს შეადგენს. საბაზრო კაპიტალიზაცია კი, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავთ, 2 მილიარდ 279 მილიონი ლარია. მადლობა ლევან თაღიაშვილს საინტერესო ინფორმაციისთვის. ახლა კი ანა ლაპიაშვილი რამდენიმე წამში გაგვაცნობს ამინდის პროგნოზს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება დღეს შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობას ველოდებით ქვეყნის მასშტაბით. დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი დასავლეთის მიმართულების ქარი ციქროლებს. სოხუმში მაგალითად იწვიმებს და 22 გრადუსია მოსაოდნელი. იწვიმებს ბათუმშიც და აქ მაქსიმალური ტემპერატურა 21 გრადუსი იქნება ისევ როგორც ქობულეთში. ფოთში 23 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც წვიმა მოსაოდნელი. ქუთაისშიც ნალექიანი დღე არის ნავარაუდები და 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში კი 22 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. ოზურგეთში წვიმა მოსაოდნელი და 23 გრადუსი, ონშიც, ოღონდ აქ 21 გრადუსი იქნება, გორშიც იწვიმებს და 22 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ცხინვალში 21 გრადუსი იქნება, მარნეულში 22 და რუსთავში წინა ქალაქებისგან განსხვავებით უმეტესად უნალიქოთ ჩაივლის დღე და 23 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში იწვიმებს და 18 გრადუსი იქნება, ბორჯომშიც წვიმას ელოდებიან და 19 გრადუსს ბაკურიანშიც იწვიმებს და 17 გრადუსია მოსაოდნელი, ისევ როგორც ახალქალაქში. სტეფანწმინდაში კი მხოლოდ 15 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში დღის განმავლობაში 23 გრადუსი იქნება, მაგრამ აქაც წვიმა მცირე დროით ნავარაუდებით დედაქალაქს რაც შეეხება. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლებელია იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, დაუბერავს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი დედაქალაქში და თბილისში მაქსიმუმ 23 გრადუსი დაფიქსირდება. სასწავლო თბილი ამინდები გვაქვს, მოკლედ ოქტომბრის თვიდან გამომდე ონში 21 გრადუსი კარგად გასაკვირია. ხო, დიდი მადლობა ანას და ვიდრე ჩვენს პირველ სტუმარს უმასპინძლებთ, გადავხედოთ ვინ არიან დღევანდელი საქმიანი დილის სპიკერები. 22 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ ნიკო თევდორაშვილი, იგორ აფციაური, ივაჭყონია, თეონა ჭკადუა,
ელენე ჩომახიძე და ზვიად კორწაძე. დილა საქმიანია ტელეპირველზე. წლის 9 თვის მონაცემებით საქართველოს დაცულ ტერიტორიებს 974,827 ვიზიტორი ეწვია, რაც წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ 14%-იან ზრდას გვაჩვენებს. ვიზიტორთა 52% ქართველი იყო, 48% კი უცხოელი. რომელი ქვეყნებიდან ჩამოდიან ძირითადად ტურისტები და რომელია ყველაზე პოპულარული დაცული ტერიტორია? ამაზე უკვე მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. მარიამ, დილა მშვიდობის. ანე, დილა მშვიდობის. პირველ რიგში აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა 27% არის გაზრდილი. საერთაშორისო ვიზიტორებიდან დაცულ ტერიტორიებს ყველაზე მეტი გერმანიიდან, პოლონეთიდან, ისრაელიდან, უკრაინიდან და რუსეთიდან ესტუმრა. 9 თვის მონაცემებით კი ყველაზე პოპულარული დაცული ტერიტორია პრომეთეს მღვიმე, მარტოლის კანიონი, ყაზბეგის ეროვნული პარკი, ოკაცეს კანიონი და თბილისის ეროვნული პარკია. რაც შეეხება კონკრეტულად სექტემბერს, დაცულ ტერიტორიებს 153,793 ვიზიტორი ესტუმრა, რაც 2017 წლის სექტემბერთან შედარებით 23%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ზაფხულის ტურისტული სეზონის შესაჯამებლად და დაგეგმილ სიახლეებზე სასაუბრად დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ნიკო თევდორაშვილის მასპინძლობს. დილომშვიდობისა ბატონო ნიკო, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით მაყურებელს. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ კარგია 27%-იანი მაჩვენებელი, თუმცა საინტერესოა რა პრობლემებს აწყდებოდნენ, რა მოეწონათ, რა არ მოეწონათ და რამდენად კმაყოფილებმა დატოვებს ვიზიტორებმა როგორც დაცული ტერიტორია, ასევე საქართველო. პირველ რიგში დავიწყებდი ზრდის მაჩვენებლებით და აღნიშნავდი და მადლობას გადავხდით ყველა იმ ადამიანს, ვისაც უყვარს დაცული ტერიტორიები, საქართველოს ეროვნული პარკები, ვინც გვეხმარება რომ ახალი ვიზიტორები მოვიზიდოთ, ეს დაწყებული ჩვენი ნებისმიერ რიგით თანამშრომელი და რომელიც ვიზიტორს ხვდება და ეხმარება შექმნას საუკეთესო მოგონებები ჩვენ ტერიტორიაზე, გაგრძელებული საქართველოს მთავრობის ხალხოწყებით, მათ შორის ტურიზმის ადმინისტრაცია და განსაკუთრებულად გამოყოფთი ასევე იმ ორგანიზაციებს, როგორც არის ტელევიზია, მედია, რომელიც აქტიურად აშუქებს დაცულ ტერიტორიებს და მოსახლეობას აცნობს ისეთ უნიკალურ ქართულ ბუნებას, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და დიდი მადლობა ამისათვის. იმედი მაქვს, რომ ეს თანამშრომლობა ყველა სექტორის, მათ შორის ბიზნეს სექტორის, რომელიც გააქტიურდა და უფრო მეტ კორპორატიულ ღონისძიებას, ან თქვათ ასე ეგრეთ წოდებულ ექსკურსიებს აწყობს ჩვენ ტერიტორიებზე, ეს უფრო აქტიურ ფაზაში გადავა. რაც შეეხება კმაყოფილებას, ჩვენ პერიოდულად ვატარებთ ესეთ კვლევებს და კმაყოფილების მხრივ მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ჯერ მიმდინარე წლის ანგარიში არ დაგვისრულებია. რაც შეეხება გასულ წელს, თუ სწორად მახსოვს 99% იყო იმდენად კმაყოფილი, რომ რეკომენდაციას გაუწევდა დაცულ ტერიტორიას. პრობლემები რა თქმა უნდა გვაქვს და პრობლემები გამოწვეულა ბევრი ფაქტორით, განსაკუთრებით იმით, რომ მნიშვნელოვანია შევხედოთ რამდენიმე კუთხით, რომ მომხმარებლის, ასე ვთქვათ, მოსარგებლის ზრდა უფრო მარტივად ხდება, ანუ მომხმარებელი რომელიც უცხოეთში მიდის ან სხვა განსაკუთრებულ მნიშვნელოვან პროდუქტებს ეცნობა, ისწავლობს როგორ უნდა მოიმსახურონ. რეალურად ის მომსახურების სტანდარტზე რომ ავიყვანოთ ტურიზმის სექტორში დასაქმებული პირები, ამას გამოცდილება სჭირდება, ამას სჭირდება დრო, პერიოდი, რა თქმა უნდა, ეს ნელ-ნელა წავა. მაღლა და კმაყოფილების დონე გაიზრდება. ამ ეტაპზე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი მომსახურების ხარისხი შეესაბამება იმ შესაძლებლობებს, რაც გაგვაჩნია ქვეყანაში, გინდა ადამიანური რესურსებით, გინდა ტექნოლოგიური რესურსებით, მაგრამ ზრდა მიმდინარეობს აქტიურად. ბოლო წლებში ძალიან ბევრი პროექტს ახორციელებთ სხვადასხვა ადგილას და მაინტერესებს ბოლო პროექტები და რა ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული ისინი. ბოლო პროექტები ამ შემთხვევაში გასული პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობს რამდენიმე ტურისტული ობიექტის მშენებლობა. აღსანიშნავია აქედან კავკასიაში პირველად ეს იქნება სამკურნალო მღვიმე, სპელეო მღვიმე, ეს იქნება საწურბულიას მღვიმე, რომელიც თითქმის დასრულებულია და უახლოეს მომავალში ალბათ გატენდერდება და გამოვლინდება მისი მმართველი ორგანიზაცია, რომელიც უკვე შეძლებს მიიღოს ვიზიტორები და მოემსახუროს მღვიმეთი. რაც შეეხება დანარჩენ ტერიტორიებს, მიმდინარეობს ოკაცეს ჩანჩქერის, რომელიც საკმაოდ გაგვიჭინარჭიანურდა, მაგრამ
დროების დაკეტილია, ხო? კი, ამ ეტაპზე მიმდინარეობს საბოლოო დამამთავრებელი სამუშაოები. საქმეს ვინც არ აკეთებს იმას პრობლემები არ ექნება, შესაბამისად მშენებლობის პროცესში რაღაც ხარვეზები შეიქმნა და გაიწელა ეს პერიოდი, მაგრამ ვფიქრობ, რომ მომავალი სეზონისთვის კი არა, ახლოს მომავალში უკვე მზად იქნება ეს ტერიტორიაც ვიზიტორების მისაღებად, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ახალ ტერიტორიებს, რომლებზეც ჯერ კიდე კანონპროექტების დონეზე ვართ, მათზეც მიმდინარეობს უკვე კონცეფციების, ანუ ტურისტული კონცეფციების და ეკოტურისტული შესაძლებლობების გაძლიერებისთვის პროექტირების მუშაობა. მათ შორის თუსოს ხეობაზე რაჭაზეც უნდა გითხოთ, თუმცა umbrella research ერთ-ერთი როგორც იცი ყველაზე დიდი ეროვნული პარკი უნდა შეიქმნას. ეს პროექტი რა ეტაპზეა? კანონპროექტის ეტაპზეა, მაყურებელს აუხსნი დაცულ ტერიტორია შექმნის პროცესს, მაგრამ მოკლედ ეს არის პირველი ეტაპი, ეს არის როდესაც ქართველი და უცხოელი სპეციალისტები სწავლობენ კონკრეტულ ტერიტორიას, რამდენად შეესაბამება ეს ტერიტორია დაცულ ტერიტორიების ტერიტორიად გამოცხადებს. ანუ მან უნდა იყოს ბიომრავალფეროვნების განსაკუთრებული სახეობები, უნდა იყოს ისეთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ბუნებრივი პროცესები, რომ ამის კონსერვაცია შენახვა ღირდეს. შემდეგ მათი დასკვნის საფუძველზე მზადდება კანონპროექტი და კანონპროექტს საბოლოო ჯამში მთავრობის ინიციატივით განიხილავს პარლამენტი და პარლამენტში უყალიბდება საზოგადოების ჩართულობით ერთიანი სახით. ანუ მომდევნო წლისთვის შეიძლება ველოდოთ ახალ ეროვნულ მომდევნო წლისთვის მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ ახალ ტერიტორია შევმატებთ საქართველოს დაცულ ტერიტორიებს და ამით უფრო დიდ ნაბიჯს გადავდგა, თქვათ, იმ უნიკალური ბუნების კონსერვაციაში, რომელიც საქართველოს გააჩნია. ისო პრობლემას რომ დაუბრუნდეთ, ერთ-ერთ ყველაზე დიდ პრობლემას დანაგვიანება წარმოადგენს და ამიტომ მაინტერესებს, რამდენად იცავენ როგორც ადგილობრივები, ასევე ვიზიტორები ეკოლოგიას და არის თუ არა ეს პრობლემა გამწვავებული ვიზიტორების რაოდენობის ზრდის პარალელურად. ანუ არის ტერიტორიები, რომლებიც არის თქვათ, პატარა ტურისტული ობიექტები, მარტვილის კანიონი, პრომეთევსკი, სათაფლია, ლოკაცია. ანუ ეს არის შემოსაზღვრული ტერიტორიები, სადაც ჩვენი შესაძლებლობები მეტნაკლებად ვეხმარებით და ვასუფთავებთ და მეტნაკლებად წესრიგში ვყავს. მე ვფიქრობ, რომ კარგად წესრიგში ვყავს. რა შეეხება ხა მაგალითად თუ შეც ეროვნულ პარკს, თბილისის ეროვნულ პარკს, ანუ დიდ ტერიტორიებს, ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკს, რომელიც 103,000 ჰექტარია, აქ როგორც ევროპაში და ამერიკაში ძირითადი როლი, რა თქმა უნდა გქონდეს ვიზიტორებს, რომ შეუძლებელია 103,000 ჰექტარი გინდა ჩვენი რესურსით და გინდა, რავი, რამდენი თანამშრომელი შეიძლება დავიქირავთ ან დასუფთავების კომპანია, რომ ეს შეძლოს. რა თქმა უნდა, აქ არის თვითონ მომხმარებლებზე ტენდენცია ბოლო წლებში მინდა ვთქვა, რომ შეინიშნება პოზიტიური, იმიტომ რომ ძირითადად თქვა ლაშქრობებში ვინც დაიწყო სიარული, მეტნაკლებად უყვარს ბუნება და აცნობიერებს იმ დანაგვიანების ნეგატიურ როლს, რაც შეიძლება მის დატოვებულ, ასე ვთქვათ, საგზალს ან ნაგავს კონდეს ბუნებაში. განსაკუთრებული აღსანიშნავია, რომ უცხოელებში ეს პრობლემა საერთოდ არ აქვს. ანუ უცხოელები, რომლებიც მაგალითად 40 კილომეტრიან ბილიგზე სადღაც მთაში ჩვენს კოტეჯში რჩებიან, ხშირად რომ გამოდიან თვითონ ალაგებენ, ასუფთავებენ წინა ვიზიტორის დატოვებულ ნაგავსაც და თუ ადიან ერთი ჩანთით, ბრუნდებიან სამი ჩანთით. ანუ ესეც ნელ-ნელა ალბათ პრობლემა არ აქვს. ჩვენ ქართულ თემაში ხო არ ქონია საქართველოს ისტორიაში, რომ ბუნებაში დასვენება ჩვენ ქონოდა პიკნიკის ზევით რამე. ანუ ბუნებით თქმობას ნელ-ნელა ვსწავლობთ და ეს ძალიან ნორმალურია, რომ ამ პროცესში გვექნება რაღაცა შეფერხებები და გასაზრდელები ვართ. რა შეიძლება ჩვენებიდან ასე მოხმარებელს. ბატონო, ბრაკონიერებას. ბრაკონიერობაში ცოტა რთული სათქმელია, რატო? იმიტომ რომ ჩვენ წლიდან წლამდე გვესდება რეინჯერების რაოდენობა. შესაბამისად, გამოვლენის რაოდენობაც იზრდება. პრევენციის მომენტი ჯერჯერობით ძნელი შესაძლებელია ბრაკონიერობა შემცირდა თუ იგივე დარჩა თუ უბრალოდ რამდენიც იყო იმდენია და გამოვლენა გაიზარდა. ანუ ეს ანალიზი უფრო გვეცოდინება, როდესაც გვექნება სტაბილურად რაოდენობა რეინჯერების და ამ რეინჯერებით გვექნება პატრულირებები, უკვე შევხედავთ რომ რა სიტუაციაა. არის სააგენტოში რაიმე სტრატეგია გეგმა შემუშავებული იმისათვის, რომ ამჟამად 27%-იანი ზრდა არის, მომავალ წელს რომ უფრო მეტი იყოს. მომავალ წელს ამ ტერიტორიების შემთხვევაში, ანუ თუ ახალ ტურისტული ობიექტები არ დაგვემატა, საკმაოდ გაჭირდება ახლოს მომავალში ორნიშნა მაჩვენებელი შენარჩუნება. რატო? რამდენი ფაქტორით არის გამოწვეული. ერთი რომ ტურისტული სეზონის პიკი, როდესაც არის ივლისი, ივნისი, აგვისტო
სექტემბერი მეტნაკლებად, ხო? ამ პერიოდში დაცულ ტერიტორიების, ასე ვთქვათ, გამტარუნარიანობა თითქმის პიკამდე არის მისული. ანუ პრომეთეს ღვიმე რომ წარმოიდგინოთ, ამ პრომეთეს ღვიმეს იმისაც რომ ის ბუნებრივი კლიმატი არ დაერღვეს, რაღაცა რაოდენობა ვიზიტორი შეიძლება ესტუმროს და ამაზე მეც ჩვენ ვერ შევუშვებთ, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზანი არ არის ტურიზმი. ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ გქონდეს ეს ქართული უნიკალური ბუნება, ამის კონსერვაცია გავაკეთოთ და ტურიზმი არის ამ შემთხვევაში ეკოსაგანმანათლებლო ნაწილი, რომ იქ ვიზიტორი მივა, გაეცნობა იმ ბუნებას, შეუყვარდება და მეტნაკლებად უფრო ბუნებისადმი მობიერი და მომფრთხილებელი გამოვა იმ ტერიტორიებით. ანუ ეს პრობლემა არის, ეს უფრო გამოწვევაა, რომ ჩვენ მოვქცეს მეტი სტიმული, რომ ვიმუშაოთ ახალი ტერიტორიების განვითარებას და ახალი ტურისტული პროდუქტების შექმნას და რაც აქტიურად მუშაობთ. მაგალითად, უკაცეს კანონზე მალე დაიწყება, ასე ვთქვათ, საგების, ანუ ხიდი თუ ხართ ნამყოფი უკაცეს კანონზე, იმ ხიდის საგები იქნება უკვე გამჭვირვალე ბადე და ეს დამატებითი ექსტრემი იქნება, ვთქვათ, მუშაობთ კიდე ახალ სხვადასხვა პროდუქტებზე, რომლებიც უახლოეს მომავალში დაანონსდება და დაიწყება მუშაობა. მოკლე კითხვით მინდა ჩაგერთო მარიამ სანამ სტუმარს დავამშვიდობებით. ერთი ინფორმაცია, რომელიც სოციალურ ქსელებში აქტიურად ვრცელდებოდა ქუთაისთან დაკავშირებით, როცა საუბარი იყო ტურისტების უკმაყოფილებაზე, საზოგადოებრივი ტუალეტების არსებობასთან დაკავშირებით. ამაზე მაინტერესებს, არის თუ არა ინფრასტრუქტურულ პროექტებში, მათ შორის გათვალისწინებული ეს ნაწილი და მეორე დაახლოებით წელიწადზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც დაანონსებული იყო დაკიდული ხიდების გაკეთება, საფეხმავლო ხიდების გაკეთება სხვადასხვა მიმართულებით. ამ პროექტთან დაკავშირებით თუ არის სიახლეები. აი ამ ორ კითხვაზე მინდა მოკლე პასუხი, ვიდრე დაგემშვიდობებით ბატონიკო. პირველი, მადლობა კითხვისთვის. პირველი რაც შემიძლია ვთქვა, რომ დაცულ ტერიტორიებზე რაც შესაძლებელია ინფრასტრუქტურა, ასე ვთქვათ, სველი წერტილების მიმართულებით, აქ კარგად მოგვარებულია, ასე ვთქვათ, სათაფლიის ტერიტორიაზე, წყალტუბოს, ასე ვთქვათ, პრომეთეს ტერიტორიაზე, მარტვილის უკაც, ანუ ჩვენ ტერიტორიებზე ეს ჩვენი პრეროგატივაა და ჩვენ ამას ვაკეთებთ. კი გქონდა შეიძლება შეფერხებები, რომ ცოტა დავაგვიანეთ რემონტო სამუშაოები, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ჩვენგან დამოკიდებელი მიზეზებით იყო გამოწვეული, თქო, ტენდერი ჩავარდა თუ სხვა ტექნიკური მიზეზები და გვიან დაიწყო, მაგრამ სეზონს შევხვდით ყოველ შემთხვევაში მომუშავე სველი წერტილებით, რაც შეეხება დაკიდებულ ხიდებს, მუშაობთ სამ თემაზე, ჩვენ ტერიტორიებზე ოკაცეზე იგეგმება შეცვლა, კინჩხაზე, ასე ვთქვათ, ოკაცეს ჩანჩქერზე, ოკაცეს კანიონის ხوارე, ოკაცეს ჩანჩქერის ხوارე, ოკაცეს ჩანჩქერზეც მიმდინარეობს შენებლობა და რამდენიმე ახალი პროექტი იქნება დაკიდებულ ხიდებთან დაკავშირებით, მათ შორის შუშის იატაკით. ძალიან დავდებით ახალ პროექტებზე ინფორმაცია და რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელიც იქნება ამ ყველაფრის საქმის კურსში. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. მარიამ ადამია მასპინძლობდა ნიკო თევდურაშვილის დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი. ახლა კი ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს. დღეიდან თბილისში ლიდერთა განვითარების აკადემია საქართველოს 2018 წლის პროგრამა იწყება და ტრადიციულად ორგანიზატორი ამავე პროგრამის დამფუძნებელი სტენფორდის უნივერსიტეტის დემოკრატიის განვითარებისა და კანონის უზენაესობის ცენტრია, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი. ნინი ლონგურაშვილი ესწრება დილიდან სწორედ ამ პროგრამის გახსნას და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინი, დილა მშვიდობის. გამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. ღონისძიება სულ რამდენიმე წუთში დაიწყება თბილისის რუმში, იქამდე მე მოკლედ გეტყვით პროგრამის მიმდინარეობას და შემდეგ უკვე მის მნიშვნელობაზე სტუმარი შემოგვიერთდება. დღეიდან 26 ოქტომბრის ჩათვლით რამდენიმე ღონისძიება ერთდროულად არის დაგეგმილი და ესენი არის 2018 წლის ლიდერთა განვითარების აკადემიის პროგრამის გახსნა, ასევე ღამის დებატები, ანუ ფრენსის ფუკუიამას წიგნის თანამედროვე იდენტობის თანამედროვე პოლიტიკა და საბრძოლო აღიარება და ასევე საჯარო ლექცია პოლიტიკური პოპულიზმის საზოგადოებრივი ღირსების საპასუხოდ. ჩვენთან ერთად უკვე არის ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი ნინო ევგენიძე. დილა მშვიდობისა, ქალბატონო ნინო, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენი ინტერესისთვის, უღმესი მადლობა. მადლობა. ნინო, კიდევ რა დამატებით ღონისძიებები იგეგმება აი მომდევნო 4 დღის განმავლობაში და ვინ ეწვია ღონისძიების ფარგლებში საქართველოს? კი ბატონო, მოგეხსენებათ ლიდერთა განვითარების აკადემია
ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის და სტენფორდის უნივერსიტეტის ერთობლივი პროგრამა გახლავთ. აგერ უკვე მე-3 წელია ეს პროგრამა ტარდება. წელს ესე ვთქვათ ჩვენი პარტნიორები საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი და თავისუფალი უნივერსიტეტი გახლავთ და რა თქმა უნდა სხვა პატარა ესე მცირე კომპანიებიც, ისეთი მაგალითად როგორც გახლავთ დილა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ადამიანები თავად მონაწილეობდნენ ამ კურსში და თვითონ თვლიან თავს რომ რაღაცა იყვნენ ამ პროგრამის განხორციელებაში ჩართულები, ითვალისწინებს თანამედროვე ლიდერების მომზადებას იმ ადამიანებისა, რომლებსაც შეუძლიათ ცვლილებების განხორციელება ქვეყნის ასე ვთქვათ წინსვლისა და განვითარებისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დღეს იხსნება უკვე დილიდან ანუ ლიდერთა განვითარების აკადემია და შემდგომ უკვე 26 ოქტომბრამდე ყოველ საღამოს დაგეგმილი არის სხვადასხვა ღონისძიებები და ეს ერთ-ერთი ესეთი იქნება დღეს საღამოს 8:30-ზე იქნება ბატონი ფრენსის ფუკუიამას ახალი წიგნის, რომელიც გამოვიდა 11 სექტემბერს ამერიკაში და 22 ოქტომბერს ჩვენ უკვე ქართულად თარგმნილი გვაქვს და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და თანამედროვე წიგნი გახლავთ და შეიძლება სახელმძღვანელო წიგნათაც იქცეს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა უნივერსიტეტებში და იქნება განხილვა დებატები, რომელსაც გაუძღვება დევიდ კრამერი, ამჟამად ფლორიდის ღონისძიების ფარგლებში ეწვია საქართველოს. რომელიც ღონისძიების ფარგლებში ეწვია, კი ბატონო, ეს ადამიანები ყველა ღონისძიების ფარგლებში არიან და გახლავენ კიდევ ფაკულტეტის, სტენფორდის ფაკულტეტის პროფესორები, რომლებიც ამ კურსს ასწავლიან 40 სხვადასხვა ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ ინტერესისთვის და ვფიქრობ, რომ დღეს საღამოს ღამის დებატები ფრენსის ფუკუიამას და ვისაც აქვს ამის სურვილი, რომ თან წიგნი იქონიოს და თან კითხვები დაუსვას მიმდინარე პოპულიზმის და მიმდინარე პოლიტიკის თაობაზე, ვფიქრობ, რომ უნიკალური შანსი იქნება. ყველასთვის კარი ღია. ყველასთვის კარი ღია. დიდი მადლობა რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეიდან მომდევნო 4 დღის განმავლობაში სტენფორდის უნივერსიტეტის დემოკრატიის, განვითარების და კანონის უზენაესობის ცენტრი ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრთან ერთად რამდენიმე ღონისძიებას ერთდროულად მასპინძლობს თბილისში. პროგრამა საქართველოში 2016 წლის გაზაფხულზე პირველად ჩატარდა და მას შემდეგ უკვე 3 წელია რაც იმართება. მადლობა ნინის ინფორმაციისათვის. დარწმუნებული ვარ, საინტერესო საღამო ელოდება ამ თემით და აინტერესებულ ადამიანებს. მოკლედ თბილისის რუმში საღამოს 8:30-დან იქნება შესაძლებელი ამ დისკუსიაში ჩართვა, რა თქმა უნდა, საინტერესო ინფორმაციის მიღება და მონაწილეობა. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება ახლა ჩვენ წინ და ბიზნეს სიახლეებით დაგებრუნდებით უკვე რამდენიმე წუთში. IMF 2018 წლის ბოლოსთვის 5.5%-იანი ეკონომიკური ზრდის პროგნოზს აკეთებს. შლუმბერგერ რუსთაველი კომპანია საქართველოში გაზის ძიების სამუშაოებს იწყებს. ბლაუნშტაინ საქართველო კი წლის ბოლომდე ვაკეში საფირმო მაღაზიას გახსნის, რაშიც 800,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. ბიზნეს სიახლეებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. IMF 2018 წლის ბოლოსთვის 5.5%-იანი ზრდის პროგნოზს აკეთებს. მერსედეს ვერამარტინმა აღნიშნა, რომ არსებობს ეკონომიკური ზრდის რამდენიმე ინდიკატორი, რამაც შესაძლოა წელს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე გავლენა იქონიოს. ერთ-ერთი ასეთი ინდიკატორი ფონდის მისიის ხელმძღვანელის განმარტებით სამშენებლო სექტორია. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი ლარის ამჟამინდელ კურსთან დაკავშირებით აკეთებს კომენტარს და აღნიშნავს, რომ პოზიტიურად არის განწყობილი და მიიჩნევს, რომ კურსის რყევები ერთი მხრივ საგარეო ფაქტორებით, ხოლო მეორე მხრივ ტურიზმის თვალსაზრისით შედარებით პასიური სეზონით შეიძლება აიხსნას. წელს ეკონომიკური ზრდა შედარებით მაღალი იყო და მინდა აღვნიშნო, რომ ბევრი ქვეყანა იოცნებებდა ზრდის იმ ინდიკატორებს, რაც საქართველოში დაფიქსირდა. მაშინაც კი, როდესაც აგვისტოში ეკონომიკური ზრდა მხოლოდ 2% იყო. დიახ, რადგან ამ დრომდე ეკონომიკის 4.8%-იანი ზრდა დაფიქსირდა ქვეყანაში, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. ცხადია, ჩვენ გვსურს უფრო მაღალი ზრდა, თუმცა ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ეკონომიკური ზრდა გახდა უფრო მეტად მდგრადი და პროგნოზირებადი, ვიდრე აქამდე იყო. ზრდის ტემპზე კარგად იცით, რომ მოქმედებს საგარეო ფაქტორები და ამან ცხადია წელსაც იქონია გავლენა. თუმცა ისიც არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ეკონომიკური ზრდა მნიშვნელოვანია სეზონურ ჭრილში, ანუ ტურისტების ფაქტორმა ძალიან იმოქმედა. ეროვნული ბანკის რეგულაციების გავლენას ეკონომიკურ ზრდაზე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის მერსედეს ვერამარტინის აზრით, ქვეყანაში ჭარბვალეონობის პრობლემა არ არსებობს და რომ ამ პრობლემის წინაშე უმეტესწილად დაბალი შემოსავლის მქონე შინამეურნეობებით განან. ის ამბობს, რომ IMF-ის მისიის ხელმძღვანელის აზრით, თავად ფაქტი, რომ ქვეყანა ზემოთხსენებული პრობლემის წინაშე დგას ფინანსური სექტორის წინახის ქვეშ მოქცევას არ გულისხმობს, როგორც ის განმარტავს, ქვეყანაში ჭირდება რეგულაციები
ფინანსურ სექტორში იმ მნიშვნელოვანი როლიდან გამომდინარე, რა როლსაც ფინანსური სექტორი საქართველოს ეკონომიკაში თამაშობს და ასევე იმ რისკებიდან გამომდინარე, რომელიც ფინანსურ სექტორში დარღვევებს უკავშირდება, რომელსაც ამჟამად IMF-ი საქართველოში, როგორც თავად აღნიშნავენ, ჯამში ვერ ხედავენ. საქართველოში ყველა ეკონომიკური პროფილის უწყების მთავარი მიზანია შექმნას მდგრადი ეკონომიკა. დიახ, ჩვენ გვჭირდება რეგულაციები ფინანსურ სექტორში, რადგან აღნიშნული სექტორი ძალიან დიდ როლს თამაშობს ქვეყნის ეკონომიკურ გაძლიერებაში და ნებისმიერი შეფერხება ფინანსური სფეროს კუთხით, რომელსაც ჩვენ ამჟამად საქართველოში ვერ ვხედავთ, დარტყმას აყენებს ეკონომიკურ განვითარებას. ჩვენ ვხედავთ, რომ საბანკო სექტორი არის მომგებიანი და ლიკვიდური დღესდღეობით. ამავდროულად ვხედავთ იმასაც, რომ შინამეურნეობების უმეტეს ნაწილში დგას ჭარბოალიანობის საკითხი, განსაკუთრებით დაბალ შემოსავლიან შინამეურნეობებში. ზემო აღნიშნულიდან გამომდინარე გასათვალისწინებელია შემდეგი: თქვენ ერთის მხრივ უნდა უზრუნველყოთ ჭარბოალიანობის შემცირება ქვეყანაში და მეორეს მხრივ არ უნდა დაზიანდეს ფინანსური სექტორი და არ უნდა მოხდეს მათი როლის დისკრედიტაცია, რათა მათ გააგრძელონ ის ეკონომიკური აქტივობები, რაც ხელს უწყობს ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას. შლუმბერგერ რუსთაველი კომპანიამ საქართველოში გაზის ძიების სამუშაოები დაიწყო. ნავთობისა და გაზის კორპორაციის წარმომადგენლის თემურ გოჩიტაშვილის ინფორმაციით, გაზის მარაგების ძიება 5000 მეტრის სიღრმეში დანალექ ქანებში მიმდინარეობს, რაც პირველი შემთხვევაა საქართველოში. მისივე განმარტებით, ამ დრომდე ნავთობისა და გაზის საძიებო სამუშაოები ეგრეთ წოდებული შუა ეოცენის მიდამოებში ხორციელდებოდა, სადაც როგორც წესი ნავთობის მარაგები არსებობს. გერმანიის რისკის შეფასების ფედერალური ინსტიტუტის პრეზიდენტი და ამავე ინსტიტუტის აღმასრულებელი ხელმძღვანელი საქართველოში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველ მოადგილეს და სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორს შეხვდნენ. მხარეებმა კი ქვეყანაში სურსათის უვნებლობის კუთხით არსებულ მდგომარეობაზე იმსჯელეს. ნედორ კერესელიძის განცხადებით, ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული კანონმდებლობის ჰარმონიზაციის პროცესი თანმიმდევრულად მიმდინარეობს. პარალელურად კი ძლიერდება ის სამსახურები, რომლებიც სურსათის უვნებლობის მიმართულებით მუშაობს. საქართველოში ვიზიტის ფარგლებში გერმანელმა სტუმრებმა შეხვედრა ასევე სამეცნიერო კვლევითი ცენტრის რისკის შეფასების სამსახურის წარმომადგენლებთანაც გამართეს და განხორციელებულ პროექტებს გაეცნენ. ბლაუნშტაინის საქართველო კი წლის ბოლომდე ვაკეში საფირმო მაღაზიას გახსნის, რაშიც კომპანია 800,000 ლარის ინვესტიციას განახორციელებს. BMG-სთან კომპანიის დირექტორი ამბობს, რომ ეს იქნება რიგით მეორე საფირმო მაღაზია, სადაც კომპანიის მიერ წარმოებული პროდუქციის სრული ასორტიმენტი გაიყიდება. მისივე განმარტებით, ამჟამად მაღაზიის შესაბამისი მოწყობებით აღჭურვა მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში ის უკვე მიიღებს ყიდულებს. თავდაპირველად პროექტზე 500,000 ლარი იყო გათვლილი, თუმცა ვალუტის კურსის სრულების გამო ეს თანხა 800,000 ლარამდე გაიზარდა. კომპანია Flyhelp-მა ერთ წელიწადში 1500 საქმე მოიგო და კომპენსაციის სახით მიღებულმა თანხამ ჯამურად $1,000,000 ლარს მიაღწია. კომპანიის ხელმძღვანელის მიშა ჭანტურიას განცხადებით, ეს არის თანხა, რომელიც საქართველოში უცხოური ავიაკომპანიებიდან შემოვიდა, ისე რომ ერთი თეთრიც არ იყო ქვეყნიდან გასული. თითოეული მოგებული საქმიდან კი კომპანიამ თანხის 30% დაიტოვა. დანარჩენი კომპენსაციების სახით მგზავრებზე გაიცა. Flyhelp-ის ხელმძღვანელის თქმით, არ არსებობს სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც შეიძლება დადგინდეს თუ რომელ კომპანიაზე შემოდის ყველაზე მეტი საჩივარი. შეგულებების სეზონი მართალია დასრულდა, მოგზაურები კი სამუშაო ადგილებს ახალი შთაბეჭდილებებით დაუბრუნდნენ. მოგზაურობაში კი ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს სწორედ ავიაკომპანიები თამაშობენ, რომელთა მეშვეობითაც დანიშნულების ადგილამდე მივდივართ და შეიძლება ითქვას, რომ მოგზაურობის პირველი შთაბეჭდილებებით სწორედ ამას უკავშირდება ხოლმე. რომელი ავიაკომპანიები აღმოჩნდნენ საუკეთესოები, ამას უკვე ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს. ანა დილა მშვიდობისა. მსოფლიოში საუკეთესო ავიაკომპანია ლუფანსა სახელდება. უმსხვილესმა ავიაკომპანიამ ბოლო წლების განმავლობაში ბიუჯეტი და პერსონალის საგრძნობლად შეემცირა. თუმცა ამის მიუხედავად ბორტზე მომსახურების ხარისხი მაინც უმაღლეს დონეზეა, სადაც მოგზაურები ყველაზე მეტად კვების ფაქტორს გამოყოფენ. რეიტინგში მეორე ადგილს კი Etihad Airways იკავებს, რომლის სათავო ოფისიც აბუ-დაბიში მდებარეობს. ავიაკომპანია ბიზნეს კლასის კომფორტული თვითმფრინავებითაა ცნობილი. Etihad Airways ამ ეტაპზე 100 მეტი მიმართულებით
გადაფრინოს. Etihad Airways სინგაპურის ავიახაზები მოსდევს, რომელიც მაღალკვალიფიკაციური პერსონალის სიმრავლით ლიდერობს. ბორტის თავაზიანი და ყურადღებიანი თანამშრომლები, მრავალფუნქციური ტელევიზორები და ამას დამატებული კვება. ეს ის სერვისებია, რომლებიც სინგაპურის ავიახაზების მგზავრებს ყველაზე მეტად მოსწონთ. ხუთეულში ასევე მოხვდა სამხრეთ კორეის ავიაკომპანიაც Korean Air-ი, ადგილობრივი ავიაკომპანია, რომელიც გლობალური საავიაციო ალიანსის Sky Team-ის წევრია. როგორც ავიაკომპანიის მგზავრები ამბობენ, Korean Air-ს მათთვის ყველაზე კარგი შემოთავაზებები აქვს და ისინი ახერხებენ ბილეთები მისაღებ ფასებში შეიძინონ. ხუთეულს ავიაკომპანია Qantas-ი ასრულებს, ავსტრალიურ კომპანიას მგზავრები ერთ-ერთ ყველაზე უსაფრთხო ავიაკომპანიად მიიჩნევენ, რასაც ბორტზე უმაღლესი ხარისხის კვება და მომსახურება ემატება. რეიტინგში ასევე ისეთი ავიაკომპანიები მოხვდნენ, როგორებიცაა შვეიცარიული ავიაკომპანია Swiss Airlines-ი, Thai Airlines-ი, იაპონური All Nippon Airways-ი, დუბაის ავიაკომპანია Emirates-ი და ჰონკონგის Cathay Pacific Airways-ი. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ კი რამდენიმე დღის წინ BMG-ს ავიაბაზრის ბოლო 9 თვის მონაცემები მოაწოდა. გზავნაკადის მიხედვით, რომელი ავიაკომპანიები ლიდერობენ და რომელი მიმართულებები აღმოჩნდა ყველაზე პოპულარული, ამის შესახებ კი უკვე ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. წელს 9 თვეში რეგულარული ავიარეისებით მგზავრთა გადაყვანის რაოდენობით ლიდერობენ ისეთი ავიაკომპანიები, როგორებიცაა ვიზეირი 426,127 მგზავრი, Turkish Airlines-ი 412,828 მგზავრი, Georgian Airways-ი 411,927 მგზავრი. ინფორმაცია საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას ეკუთვნის. ხოლო რაც შეეხება რეგულარული და ჩარტერული რეისებით გადაყვანილ მგზავრებს, ამ შემთხვევაში Georgian Airways-ი 420,294 მგზავრით ლიდერობს, რომელსაც Turkish Airlines-ი 428,798 და ვიზეირი 426,117 მგზავრით მოსდევს. 2018 წლის ბოლო 9 თვის მონაცემებით ყველაზე მეტი მგზავრი პირდაპირ რეისით საქართველოს აეროპორტებიდან სტამბოლის მიმართულებით გაფრინდა და მათი რაოდენობა 455,917-ია. სტამბოლს მოსკოვი მოსდევს, რომლის შემთხვევაში მგზავრების რაოდენობა 430,480-ია. ხუთეულში ასევე მოხვდა თეირანი, კიევი და თელ-ავივი. ქუთაისის აეროპორტიდან კი ყველაზე მეტი ადამიანი ბერლინში გაფრინდა, რომელსაც ისეთი ქვეყნები მოსდევენ, როგორიცაა კიევი, მილანი, ბუდაპეშტი და ვარშავა. თემატურად ვაგრძელებ საქმიანი დილის ეთერს. ჩინური კაპიტალით დაფუძნებული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი ახალი მაჟორიტარი მეწილე ხავს ავიაკომპანიას. კომპანიის 51%-იანი წინის მფლობელი ოფიციალური მონაცემებით კომპანიის კომერციული დირექტორი იგორ აფციური გახდა, რომელიც ახლა ჩვენ სტუდიაში იმყოფება. დილა მშვიდობს ბატონო იგორ, მადლობა. პირველ რიგში საქმიანი დილაში მობრძანებისთვის მონაცემების გადაცემაში. დასაწყისში ამ სიახლეზე ვისაუბროთ და მოგილოცოთ პირველ რიგში, რატომ მოხდა კომპანიის სტრუქტურის ცვლილებები და თქვენი მაჟორიტარი მეწილად ჩამოყალიბება. დიახ, დილა მშვიდობისა, მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. დღეს არის ორშაბათი, ახალი საქმიანი კვირა იწყება და მინდა ყველას წარმატება უსურვო. ასევე მინდა დიდი მადლობა მოგიხადოთ მოწვევისთვის, ჩვენი ავიაკომპანიისთვის ეს ძალიან სიმბოლური არის, იმიტომ რომ ჩვენი ასე ვთქვათ პირველი პრეზენტაცია და წარდგენა საზოგადოებისთვის მოხდა თქვენი გადაცემის მეშვეობით ჯერ კიდევ თებერვალში, როდესაც კომპანია ასე ვთქვათ დამწყებ პირველ ეტაპზე იყო. იმის მერე გავიდა დაახლოებით 7 თვე და მინდა ვთქვა, რომ ამ 7 თვის განმავლობაში ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ და ძალიან ბევრი მივაღწიეთ, რომ აქამდე მოსულიყავით. ჩვენ თავიდან დავიწყეთ ჩარტერული რეისებით, როგორც მაშინ მოგახსენეთ. ეს იყო სეზონური ჩარტერები თურქეთის ანტალიის მიმართულებით, ეს იყო ეგვიპტის და ქუვეითის მიმართულებით, ირანის მიმართულებით და ნელ-ნელა ავიაკომპანიამ დაიწყო ასე ვთქვათ გადასვლა პირდაპირ რეგულარულ რეისებზე. ჩვენ დავიწყეთ თბილისი-ხარკოვის მიმართულებით ფრენები, ასევე ბათუმი-ხარკოვის მიმართულებით, თბილისი-თელ-ავივის მიმართულებით და ეხლა ხანს 5 ოქტომბრიდან დავიწყეთ თბილისი-კიევის მიმართულებით ფრენები, რაც უკვე ორი მიმართულება ასე ვთქვათ უკრაინაში. და უკვე ძალიან სიმბოლური არის, რომ ამ ჩვენი ავიაკომპანია გადადის უკვე განვითარების მეორე ეტაპზე და აი კიდევ ერთხელ თქვენი გადაცემის მეშვეობით შემიძლია რომ მოვახსენო და გავახარო ჩვენი მაყურებელი და ვთქვა, რომ ჩვენ უკვე ვიწყებთ პირდაპირ რეგულარულ ფრენებს ევროკავშირის წევრ ქვეყნების მიმართულებით. 28 უკვე შეგვიძლია ოფიციალურად გამოვაცხადოთ, რომ 28 ოქტომბრიდან ჩვენ ვიწყებთ თბილისი ბუდაპეშტის მიმართულებით ფრენებს და ასევე თბილისი რომის მიმართულებით. ამისთვის გემატებათ კიდევ ერთი დიახ, ამ ეტაპზე ჩვენ ყავს ორი ბორტი, ბოინგის 777-800, რომელიც არის შედგება 170 ადგილი არის, 8 ადგილი არის ბიზნეს კლასში, 162 ეკონომიკ კლასში და ეს არის ასე ვთქვათ full service airline, რომელიც ყველა ის
ასე ვთქვათ, სერვისი, როგორც არის კვება, ბარგი, ყველაფერი შედის ბილეთის ფასში. ჩვენ ასევე გვექნება ჩვენ უცხოელი, განსაკუთრებით უცხოელი ტურისტებისთვის. ძალიან დიდი მოთხოვნა არის იგივე ბუდაპეშტიდან, რომიდან ჩვენ ზამთრის კურორტებზე, გუდაურში, ბაკურიანში ძალიან დიდ მოთხოვნას ვხედავთ უკვე, ძალიან ბევრი ჯგუფები ასე ვთქვათ წამოვიდა. და ჩვენ ასევე გვექნება ეს ეგრეთ წოდებული ski equipment, ანუ თხილამურების და სნოუბორდის ჩაბარება, ასე ვთქვათ, უფასოდ. თქვენ ყველა რამდენიმე რეისი ახლა ყველა ტურისტული მიმართულებით არა ქუვეითი, უკრაინა ერთი და იგივე ვთქვათ მიმართულებაზე მუშაობთ თუ განსხვავებული მიმართულებებია, განსხვავებული ბაზრები არის, სეგმენტიც ჩვენი მგზავრების, ამიტომ ეს ხდება იმ გეგმის მიხედვით, რაც ჩვენ კიდევ ქუვეითი ტურისტები არიან ქუვეითიდან ძირითადად და ჩვენ ტურისტულად მივდივართ ხოლმე, ანუ საქართველოსთან ტურისტული ფრენები ხდება. ქუვეითს რაც შეეხება, ძირითადად ქუვეითიდან არის დაახლოებით 80-90% ეს არის ტურისტები, რომელიც ჩამოდიან საქართველოში წლის, ანუ მთელი წლის განმავლობაში, როგორც ზამთრის სეზონზე და მერე ბრუნდებიან ქუვეითში. კი. რაც შეეხება თქვენ კითხვას, სრულებები რომელიც სტრუქტურას უკავშირდება. ეს არის, ანუ პროცესი, რომელიც შეიცავდა ჩვენ ამ 5 წლიან განვითარების გეგმაში, კი, რადგან ჩვენ გადავედით უკვე განვითარების მეორე ეტაპზე და ვიწყებთ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ფრენებს. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში უკვე დაინერგა ევრორეგულაციები ზოგადად ტრანსპორტის სფეროში და განსაკუთრებით ავიაციო სფეროში. მე მინდა სიამაყით თქვა, რომ დაახლოებით უკვე 70% ევრორეგულაციების არის ჩვენთან დანერგილი. ამიტომ მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი მოთხოვნა, რაც არის ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ფრენების შესრულებისთვის, ეს არის, რომ ავიაკომპანიის 51%, ანუ საკონტროლო პაკეტი უნდა ფლობდეს საქართველოს მოქალაქე. ამიტომ ამ ევრორეგულაციებიდან გამომდინარე და ეს პროცესი, რომ იყოს, ასე ვთქვათ, უფრო ბიზნეს გადაწყვეტილება იყოს. ეს იყო სუფთა ესეთი ბიზნეს გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება უფრო ეფექტურად და უფრო სწრაფად მოხდეს ჩვენი დანიშვნები იმ ევროპის ქვეყნების მიმართულებით. 7 თვიანი პერიოდი ვახსენეთ, როდესაც კომპანიამ ეტაპები გაიარა, მეორე ეტაპზე გადავიდა. რას მოიცავს შემდეგი ეტაპი, მესამე და რა პერიოდი დაგჭირდებათ იმისთვის, რომ მესამე ეტაპზე დიახ, მესამე ჩვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ველოდებით მესამე ბორცს, ეს უკვე დაახლოებით 2019 წლის მარტის ბოლოში უკვე იქნება ჩვენ ასე ვთქვათ ფლიტში. ეს მოგცემს საშუალებას, რომ ანუ ზაფხულის სეზონიდან მარტის ბოლოდან უკვე დავამატოთ კიდე ახალი მიმართულებები, განსაკუთრებით ევროპის მიმართულებით და ასევე ვაპირებთ ახლო აღმოსავლეთში, იგივე ჩინეთში და ინდოეთშიც ფრენების დაწყებას. ჩემთვის მაგათად პირადად ერთსაც დავსვავ, ანა, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, როდესაც მიწევს ფრენა, ასე ვთქვათ, არის უსაფრთხოება, ხომალდები, ნუ მე იქ რაღაც ბევრ რაღაცას ვსწავლობ ხოლმე, როცა მიწევს ფრენა, როგორც მაგრამ ფრენის შიშიკა. ხო, მაქვს და უსაფრთხოების მიმართულებით, აი რომ უთხრათ მაყურებელს, ვთქვათ, MyWay Airlines-ის საქმიანობა რას მოიცავს ამ კუთხით? დიახ, ნუ პირველ რიგში ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ავიაცია არის ყველაზე უსაფრთხო ტრანსპორტი მსოფლიოში. დიახ, განსაკუთრებით თუ შევადარებთ ამ ბოლო წლებს უფრო ნაკლები და ნაკლები შემთხვევა არის ასე ვთქვათ რაღაც ტექნიკური პრობლემების. ჩვენ საქართველოში მინდა აბსოლუტურად გულწრფელად თქვა, რომ განსაკუთრებით სხვა ჩვენ რეგიონ, ანუ სხვა ქვეყნებთან შედარებით ჩვენ ძალიან მოწინავე პოზიციაზე ვართ, როგორც ქვეყანა. ჩვენ როგორც აღვნიშნე უკვე დაახლოებით 70% ამ ევრორეგულაციების არის დანერგილი ჩვენთან საქართველოში, რაც კიდევ უფრო ამაღლებს ამ სტანდარტს. ჩვენ ავიაკომპანიები სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ასე ვთქვათ ზედამხედველობით მოწვდება წელიწადში მინიმუმ 3-ჯერ, 4-ჯერ ყველა ავიაკომპანია, ის იქნება ქართული ავიაკომპანია თუ უცხოური ავიაკომპანიები, რომელიც საქართველოში დაფრინავენ და ამ კუთხით ჩვენ მართლაც ეხლახანს იყო რამოდენიმე თვის წინ იკაოს მორიგი აუდიტი და ჩვენ გავუმჯობესეთ დაახლოებით 30-40%-ით ყველა მიმართულება,
და ძალიან მიხარია რომ ჩვენ ვართ ევროპის ასე ვთქვათ მასშტაბზეც დაახლოებით 10-ში თუ ავწდები უსაფრთხოების კუთხით, რაც ეს ჩვენ ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ ეს არის ერთიანი სისტემა, ეს არ შეიძლება განიხილებოდეს ცალ-ცალკე, ავიაკომპანია, სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, მარეგულირებული ორგანო, ეს არის ერთი სისტემა, რომელიც უნდა მუშაობდეს ერთად და მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ ძალიან მოწოდების ძალიან ისეთ სიმაღლეზე ვართ. რაც შეეხება ჩვენ ბორტებს, ესეც მინდა გაგახაროთ და გითხრათ, რომ ორივე ბორტი, რომელიც ჩვენივე ფლობელობაშია, არიან ძალიან ტექნიკურად გამართული 2009 წლის, 2008 წლის ბორტები არის, რომელიც სიახლე არის ჩვენ ბაზარზე, მანამდე არავის არ ყოლია ესეთი, თქვათ, ახალი ბორტები, ის მესამეც, რომელსაც ველოდებით, ისიც სავარაუდოდ იქნება 2011 წლის გამოშვების, რაც არის საკმაოდ უახლესი ბორტები და ძალიან მახარებს. ან კომსიუჟეტი მოგზაურების გემოვნებაზე მოამზადა, რომელიც ერთად საჭმელს უკავშირდება ხოლმე, როგორც აღმოჩნდა, ეს ერთ-ერთი მთავარი გადამწყვეტი ფაქტორი ყოფილა კომპანიის არჩევისას. თქვენ შემთხვევაში რა სიახლეები შეიძლება იყოს, ან როდის გელოდოთ ამ სიაში რომ მოხდეს მავერელასი? დიახ, ჩვენ როგორც მოგახსენეთ, ვართ full service ავიაკომპანია, სადაც შედის რა თქმა უნდა კვებაც, როგორც ბიზნეს კლასში, ასევე ეკონომ კლასში, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი სერვისი, ჩვენ ვთავაზობთ ჩვენ ქართველ მგზავრებს და ასევე უცხოელებს მაგალითად ძალიან კარგ ქართულ მენიუს და ასევე ქართულ ღვინოს, როგორც წითელს, ასევე თეთრს, რომელიც არის შეუზღუდავად მიეწოდება ჩვენ ეკონომ მგზავრებსაც და აბსოლუტურად ყველა, ვისაც ერთხელ მაინც უფრენია ჩვენი ავიაკომპანიით, ყველა აბსოლუტურად არის ძალიან გამოფილი ჩვენი მენიუთი და კარგი, და ამ სიაში დავალოდებით თქვენი ავიაკომპანიის გამოჩენას. მალე მოხდებით. და იმედია, რომ ეს ჩვენი მაყურებელი ჩვენგან გაიგებს ამასაც აუცილებლად, მაგრამ მე მინდა კითხოთ აეროპორტის მომსახურებაზე. რაღაცა ეტაპზე იყო საუბარი, რომ პრობლემები იყო იგივე ახალი ბოინგების განთავსების და ასე შემდეგ. დღეს რა არის, ანუ გაქვთ თუ არა რაიმე სახის პრობლემა ოპერირებისას აეროპორტში, იგივე ადგილის ან პარკირების ნაწილში და უახლოეს პერიოდში რა საჭიროებები გიდგათ იმისათვის, რომ თქვენი გეგმა, რომელიც ამ დროისათვის დროზე ადრესრულდება, იყოს ასეთივე წარმატებით მომავალში განხორციელებული? დიახ, ამ ეტაპზე ჩვენ არანაირი, ასე ვთქვათ, პრობლემები ან რაღაც შეზღუდვები არ გვაქვს. ჩვენ ეს იყო ჩვენი სტრატეგიული გადაწყვეტილება ავიაკომპანიის და მენეჯმენტის, რომ აგვეჩია თბილისი როგორც ჩვენი ცენტრალური ჰაბი ავიაკომპანიისთვის. ამიტომ ეს გათვლები ჩვენ მანამდეც ქონდა შესწავლილი და ვიცით თუ რა ეტაპზე და როდის განვითარდება ჩვენთან ერთად აეროპორტიც. ამ ეტაპზე ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია მადლობა გადაუხადოთ აეროპორტების გაერთიანებას, ასევე იმ კომპანიას, რომელიც ოპერირებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტით ტავს. ჩვენ ერთად მუშაობთ და ამ ეტაპზე ვიცი, რომ კიდე ძალიან ბევრი რაღაცები არის დაგეგმილი მომავალში, რომელიც კიდე უფრო გაუმჯობესებს ამ ინფრასტრუქტურას. ჩვენ კომპანიის კიდევ თავარი სტრატეგია, რაც ჩვენ გვაქვს, ეს გვინდა რომ ამ 5 წლის განმავლობაში და მერეც ნელ-ნელა ვაქციოთ თბილისი მართლა როგორც სატრანზიტო კვანძად, ჰაბად და თუ ეხლა მაგალითად დაახლოებით 3-4% არის მთელი მზარდნაკადის ტრანზიტული მგზავრები, გვინდა რომ ეს 3-4% დაახლოებით 5 წელიწადში გავზარდოთ და გავხადოთ 30-35%. რაც რა თქმა უნდა ძალიან მჭიდრო ურთიერთობას და მჭიდრო კავშირს მოიცავს თვითონ აეროპორტთან ეს ჩვენ ორივე ერთად უნდა განავითაროთ. რა თქმა უნდა, ეს ერთის მხრივ იქნება მოთხოვნის შესაბამისი და მეორეს მხრივ ალბათ თავად იმ სერვისიდანაც გამომდინარე, რომელიც თქვენ პირველი სტუმრობისას დაგვიანოსეთ, ეს იყო ტრანსატლანტიკური ფრენები. გეგმით კიდევ ერთხელ მაინტერესებს, ხომ არ გადმოიწიათ თარიღმა, როცა შეიძლება საქართველოსთან ვიფრინოთ შეერთებული შტატების მიმართულებით. დიახ, თუ იმ ტემპებით ასე ვთქვათ, განვითარდით და ვიმუშავეთ როგორც ახლა გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ოდნავ უფრო მალეც მოხდეს. თუმცა ჩვენ აქ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ პირველ რიგში უნდა მოვიპოვოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ფრენებისთვის გარკვეული ლიცენზია, რომელიც უკვე არ იქნება მხოლოდ ავიაკომპანიებზე და ამ შემთხვევაში ჩვენზე დამოკიდებული. ეს არის ქვეყანამ უნდა მოიპოვოს, ანუ დაახლოებით არის 1 წლიანი წელიწადნახევრიანი პროცესი, სანამ ჩამოვლენ გარკვეული წარმომადგენლები ამერიკიდან, FAA-ის ორგანიზაციიდან
ჯერ ჩვენ უნდა ვიყოთ როგორც მთელი სისტემა საავიაციო ამისთვის მზად. ეს ნიშნავს, რომ უნდა შემოსწროს თვითონ სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, აეროპორტები, ნავიგაცია, მთელი ასე ვთქვათ ეს ინფრასტრუქტურა. კარგად შემდგრია ბიუროკრატიული პროცესი ისე. დიახ, და უკვე მე ბოლოს მოწდება ის კონკრეტული ავიაკომპანია, რომელსაც ვთქვათ აქ პრეტენზია რო იფრინოს ამერიკის ერთ. გარემოს რაც შეეხება კონკურენციას იგივე საფასო სეგმენტში ამაზეც მინდა კითხოთ. ფაქტშორის მე ვნახე რამდენიმე შეთავაზება, რომელიც თქვენ ერთ-ერთი მათგანი თქო იტალია საქართველოს სარაგბო მატჩია და იქ არის შეთავაზება თქვენი ავიაკომპანიის გაკეთებული, რომელიც საკმაოდ საინტერესოა და ფასის კუთხითაც შევხედოთ მიმზიდველი. საფასო სეგმენტში როგორია კონკურენცია და თქვენ ამ კუთხით ამას თუ აქცევთ, ასე ვთქვათ, ყურადღებას, მით უმეტეს full service ავიაკომპანია ხართ. დიახ, რა თქმა უნდა, საბედნიეროდ საქართველოში ძალიან დიდი კონკურენცია ამ სფეროში. დაფრინავს ყველანაირი ტიპის ავიაკომპანია უკვე. ჩვენ გვაქვს 3 აეროპორტი, რომელიც აქტიურად არის დატვირთული და თავაზობს ჩვენ მგზავრებს და მომხმარებელს აბსოლუტურად სხვადასხვანაირ პროდუქტს. ეს არის თბილისის აეროპორტი, რომელიც არის ძირითადი აეროპორტი და სადაც დაფრინავენ უფრო full service ავიაკომპანიები. ქუთაისი, რომელიც ბოლო წლებში პოზიციონირებს როგორც ასე ვთქვათ low cost აეროპორტი და ბათუმის აეროპორტი, რომელიც ასე ვთქვათ ესეც უფრო სეზონური აეროპორტია და შესაბამისად ეს აეროპორტები იზიდავენ იმ სხვადასხვა ავიაკომპანიებს, რომელთაც სხვადასხვა ბიზნეს მოდელი აქვს. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეს მოქმედებს ფასებზეც, რა თქმა უნდა. ჩვენ რადგან ეს სტარტაპი არის და პირველი წელია, რაც ჩვენ მოღვაწეობთ, რა თქმა უნდა, ჩვენ რომ მოვიზიდოთ გზავრები, ვთავაზობთ ძალიან ხელსაყრელ და ძალიან დაბალ ფასებს. შემილია მაგალითად თბილისი თელ-ავივის მაგალითი მოვიტანო, ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ გასული წლის თქვათ average ანუ საშუალო ფასები. თუნდაც მაისამდე, სანამ ჩვენ დავიწყეთ პირდაპირ ფრენები, ეხლა რომ შევადაროთ ჩვენი შემოსვლით ბაზარზე დაახლოებით 30%-ით დაიწია ფასები, რაც კიდევ უფრო კარგი არის ჩვენ საბოლოო ანუ მომხმარებლისთვის, მგზავრებისთვის, რისთვისაც ჩვენ მუშაობთ და მოღვაწეობთ, რა თქმა უნდა. და ეს ჩვენ ახლა კიევშიც დავიწყოთ ფრენები 5 ოქტომბრიდან, იქაც შეგვიძლია შევამოწმოთ, ნახოთ რამდენად დაიწია ფასები იგივე იმ უკრაინულ ავიაკომპანიებისგანაც, რომლებიც დაფრინავენ. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ამას ვითვალისწინებთ, განსაკუთრებით ჩვენ ოპერირების პირველ წელს და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ფასები იყოს ძალიან კონკურენტული და მისაღები, რა თქმა უნდა, არა სერვისის და არა უსაფრთხოების და ხარისხის ხარჯზე, რა თქმა უნდა. წარმატებას გისურვებთ. იმედია რომ ევროპის ჩემპიონატზე როცა გავა საქართველოს საფეხბურთო ნაკრები, იქაც შეთავაზებები იქნება შემადგენლობის. ორი სიტყვითაც დავამატებთ თქვენ აღნიშნეთ ჩვენი რაღაცნაირად ისე მოხდა რომ ჩვენ ჩავებით ანუ სპორტულ ჩვენ ცხოვრებაშიც გვინდა რომ ამითი კიდე ერთხელ სტიმულირება მივცეთ ჩანსახ ცხოვრებას. ჩვენ დავიწყეთ ძალიან წარმატებით ურთიერთობა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასთან. ჩვენ ვართ ოფიციალური გადამზიდავები. უკვე ძალიან გვიხარია რომ 4 თამაშიდან რაც ჩვენ დავიწყეთ, ანუ კაი ფეხით შემოვედით მაგათად ურთიერთობაში 4-ვე თამაში მოვიგეთ. უკვე ალბათ 90%-ით გასულები ვართ ჯგუფიდან და მომავალ წელს 100%-ით გასულები ვარ და მომავალ წელს კიდევ უფრო დაემატება თამაშები და რაც შეეხება რაგბს, ესეც ძალიან ისტორიული თამაში იქნება ჩვენთვის იტალიაში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ იტალია ერთ-ერთი ძირითადი კონკურენტია ჩვენთვის ამ ექსტრა. ესე გამიხილავთ და იმედია წარმატებები მინდა უსურვო. ჩვენ მაგათანაც დავიწყეთ ასე ვთქვათ პარტნიორობა. ჯერ კონკრეტულად ამ ერთი რეისიდან გამომდინარე, ჩვენ შევთავაზეთ ძალიან იაფი და ხელსაყრელი ასე ვთქვათ ბილეთები ფანებისთვის და მინდა ვთქვა რომ როგორც გამოვაცხადეთ, დაახლოებით 1 საათში გაიყიდა ყველა ეს ბილეთი, რაც ჩვენ მქონდა განსაზღვრული და ძალიან გვიხარია და რა ვიცი, წარმატებებს უსურვებ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას, ნაკრებს და ასევე რაგბის კავშირს და ნაკრებს. ხათრის მაინც მოიხსნებեք ფრენასთან დაკავშირებულ, შენ განსაკუთრებულ დამოკიდებულებას. ევროპის ჩემპიონატზე. წარმატებას გისურვებთ, საინტერესო ახალ ამბავს, რომელსაც დიდი სიამოვნებით გაუზიარებთ, რა თქმა უნდა, ჩვენს მაყურებელს. ჩვენ სტუდიაში მასპინძლობთ იგორ აფსიაურს, MyWay Airlines-ის კომერციულ დირექტორს. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და დავბრუნდებით რამდენიმე წუთში სიახლეებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ერთი ამერიკული დოლარის შეძენა ოფიციალური კურსის მიხედვით დღეს 2 ლარად 79 თეთრიდან არის შესაძლებელი. ლარმა ბოლო დღეების განმავლობაში 2018 წლის გაუფასურების რეკორდული მაჩვენებლები დააფიქსირა. საინტერესოა რა მდგომარეობა სავალუტო ჯიხურებში და როგორია ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებით პროგნოზები. ამაზე თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვერდეს ახლა პირდაპირ ეთერში სასაუბროთ. თათია, დილა მშვიდობის. დილამშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ამ წუთებში სავალუტო ჯიხურებში 1 ამერიკული დოლარის შეძენა 2.79-2.70 თეთრის ფარგლებშია შესაძლებელი, რაც შეეხება ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებს. როგორც უკვე აღინიშნა, გაცვლითი კურსი 2.79 თეთრის ფარგლებში მერყეობს. აღსანიშნავია, რომ ლარმა წლის მაქსიმუმი გასული კვირის ბოლოს დააფიქსირა, როდესაც ის 2.70 თეთრიან ნიშნულს გადაცდა. მიზეზებზე საუბრისას ექსპერტების ნაწილი აცხადებს, რომ რაიმე ტიპის ფუნდამენტალური პრობლემებს ადგილი არ აქვს და ლარის ბოლოდროინდელი გაუფასურება უკავშირდება სეზონურობას. თემაზე კომენტარი გააკეთა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გვალენატაძე. მიიჩნევს, რომ ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელზე დაბალია, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ აქვთ ბერკეტი, არსებობს ბერკეტი იმისა, რომ ლარი იყოს სტაბილური. შეგვიძლია კიდევ ერთხელ მოვისმინოთ გვალენატაძის ეს განცხადება. საქართველოში მოქმედებს მცურავი გაცვლითი კურსი და მცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმისათვის დამახასიათებელი არის დროებითი მერყეობები. მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანია არის ის თუ როგორი იქნება კურსი საშუალოვადიან პერიოდში და გრძელვადიან პერიოდში. ამავე დროს ხშირად ხდება აი ესეთი ანალიზის გაკეთება, რომ აი ამის გამო საქართველოში ინფლაცია მაღალი იქნება. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში ინფლაცია არის დაბალი, ეს არის ამ წუთში მიზნობრივ ინფლაციაზე დაბალი და საქართველოს ეროვნულ ბანკს გააჩნია ყველანაირი ბერკეტი იმისათვის, რომ ინფლაცია საშუალოვადიან და გრძელვადიან პერიოდში იყოს დაბალი, რაც არის იმის გარანტია, რომ გაცვლითი კურსი ასევე იქნება სტაბილური. თუ წლევანდელ მონაცემებს შევადარებთ გასული წლის ანალოგიურ პერიოდს, ვნახავთ, რომ წელს ლარმა გაუფასურება გაცილებით ადრე დაიწყო. 2017 წელს ფაქტობრივად მთელი ოქტომბრის განმავლობაში ლარი იყო 2.46, 2.48 თეთრის ფარგლებში და მაქსიმუმი რაც დაფიქსირდა ოქტომბრის ბოლოსკენ ის იყო 2.56. იგივე მდგომარეობა რაც ნიშნულზე რაც დღეს არის ლარი დაფიქსირდა 2017 წელს ნოემბრის ბოლოს. მიზეზებზე საუბრისას მაგალითად ექსპერტი ზვიად ხორგუაშვილი აცხადებს, რომ
მიზეზი ორგვარია, მოკლევადიანი და გრძელვადიანი. გრძელვადიან პერიოდში მთავარი პრობლემა უკავშირდება მთავრობის არასწორ ეკონომიკურ პოლიტიკას, რაც შეეხება მოკლევადიან მიზეზებს. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც ხორგუაშვილი ამახვილებს ყურადღებას, უკავშირდება მოახლოებულ საპრეზიდენტო არჩევნებს და იმ მოლოდინებს, რაც საზოგადოებას გააჩნია. ასევე ზვიად ხორგუაშვილი აცხადებს, რომ ლარის გაუფასურების მიზეზი შეიძლება იყოს ბიუჯეტიდან ლარის არასწორი ხარჯვაც და ასევე ის რეგულაციები საბანკო მიმართულებით, რაც გაზაფხულიდან მოყოლებული მოქმედებს. ჩვენ ხედავთ, რომ განსხვავებული წლების მანძილზე მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა არ იცვლება და შესაბამისად კურსი სულ უფასურდება. ეს ერთი, ხოლო რაც შეეხება მოკლევადიან მიზეზებს, პირველი რაც შეიძლება გამოყოთ, ეს არის მოლოდინები, რომელიც უკავშირდება საპრეზიდენტო არჩევნებს და ყოველთვის არჩევნების წინ, როდესაც მოლოდინია მათ შორის ეკონომიკური არასტაბილურობის, ესეთი რაღაც ნორმალურია. მეორეს მხრივ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მთავრობამ, რომელმაც პირველ 8 თვეში ძალიან ბევრი ლარი ვერ აითვისა ბიუჯეტის თვალსაზრისით, შესაძლებელი არათანაბარი ხარჯვა იწევდეს ამ კურსის გაუფასურებას და ეს ყოველთვის ასე ხდებოდა, როდესაც მთავრობა ვერ ხარჯავდა ფულს და მესამე ამ ყველაფრის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი შეიძლება იყოს საბანკო რეგულაციები. ეროვნული ბანკის დაბალი ნდობა ეს არის ის ძირითადი მიზეზი, რაზეც ყურადღებას ამახვილებს ექსპერტი აკაკი ცომაია. ცომაია მიიჩნევს, რომ მთავარი პრობლემა ლარის გაუფასურებაში უკავშირდება სწორედ ეროვნული ბანკის მიმართ ნდობას. ასევე აკაკი ცომაია აცხადებს, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში შემცირებულია უცხოური ინვესტიციები, რაც ერთგვარად არის ლარის გაუფასურების მიზეზი. მოლოდინი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც სინამდვილეში ქმნის ისეთ პირობებს და გარემოებებს, რომ ადამიანებს უბიძგებს კონკრეტული ქმედებისაკენ, რაც იწვევს რეალურად ლარის გაუფასურებას. გარდა ამისა, არის უკვე მონაცემები წინასწარი იმისი, რომ სავაჭრო ბალანსის დეფიციტი გაიზარდა და ტურიზმიდან გზავნილებიდან, ფულად გზავნილებიდან და სხვა წყაროებიდან, ექსპორტიდან, საიდანაც ხდება ვალუტის შემოდინება, ვერ აბალანსებს იმ ნაზრს, რაც უარყოფს, რაც იმპორტის ნაზრს უკავშირდება. მიმდინარე წელს ლარი 2.61 თეთრიან ნიშნულზე ნარჩუნდებოდა ფაქტობრივად მთელი სექტემბრის განმავლობაში, რაც შეეხება გაუფასურებას. ლარმა გაუფასურება 10 ოქტომბრიდან დაიწყო და როგორც უკვე გითხარით, დღევანდელი მონაცემებით ოფიციალური გაცვლითი კურსი 2.79 თეთრის ფარგლებშია. მადლობა თათიას. ლარის კურსის გავლენებით დავიწყებ საუბარს ახლა სტუმართან ერთად და შესაბამის სექტორზე ვისაუბრებთ. ილა ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარის შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. ილა, დილა მშვიდობის, მოგესალმები. დისტრიბუტორების ქცევა როგორი არის და რა გავლენა მოახდინა ლარის კურსმა თქვენზე? საკმაოდ საინტერესო ისაუბრა ბატონმა გვენეტაძემ. ანუ ესე იგი ყველანაირი ბერკეტი აქვთ იმის რომ ინფლაცია შეაჩერა. როგორც საინტერესო რა ბერკეტები აქვს და ერთ-ერთი ყველა საინტერესო ფაქტორი ის არის ბოლო 4 წლის განმავლობაში, ანუ ჩვეულებრივად როგორც ესეთ საინტერესო ფილმი არის ზაზუნის დღე. ხო, ადამიანი ყოველ დილას იუძებ და ერთი და იგივე ხდება, ანუ ყოველ შემოდგომაზე, ანუ ვიწყება თქვა ოქტომბერში, ხან სექტემბერში დაიწყო, ანუ ჩვეულებრივად ერთი და იგივესთან გვაქვს საქმე, რომ უფასურდება ლარი. ნუ ჩვენ სექტორში ნაკლებად სავარაუდოა, რომ ვინმეს ქონდეს ჭარბი ქეში, იგივე ლარის სახით, რომ წინასწარ მოხდეს ვალუტის შეძენა, უცხოური ვალუტის დარეზერვება, ან თუნდაც პროდუქციის სახით შეძენა და ამან თქვა გამოიწვევს, იმიტომ რომ შარშანი ესეთი აზრიც ხო, რომ თქვა რიტეილერებმა არა, ანუ სადისტრიბუციო კომპანიებმა არა, მოკლედ შესყიდვა მოხდა, ასე შემდეგ, ნუ ვერც საწვავს ვერ იყიდიან, მაგრამ რაოდენობის, ანუ არ არსებული უბრალოდ მაქელა საბრუნავი საშუალება არ არსებობს და ანუ აკლაზე შეიძლება ფასი შეიცვალოს ან ზოგადად პროდუქტ ან წარმოუდგენელია, მოდით ამას არ დაუჯეროთ, იმიტომ რომ ეს უბრალოდ შეცდომაში შეიყვანს. რაც შეეხება ინფლაციას, ანუ ფასების ცვლილებისგან ნებისმიერი სადისტრიბუციო კომპანია თავს იკავებს. ახლა თუ არ ჩავთვლით ისეთ სენსიტიურ პროდუქტზე, რომელიც არის ყოველდღიური მოხმარების და ფაქტურად ყოველდღიურად შემოდის. პირველად მოხმარებაზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ ყიდველობით უნარიანობა არის დაცემული. ახლა ქვეყანაში რომ კარგად არ არის საქმე, ახლა მე რო ამაზე არ ვისაუბრო, არის ექსპერტები და ჟურნალისტები აქ ხართ, გადით და ნახავთ.
ყველაზე კარგად ფასებთან დაკავშირებით მე რო არ გესაუბროთ ინდივიდუალურად ვინ როგორ გააძვირა მაღაზიაში შევძანდით და ნებისმიერი მაღაზია გეტყვით რომ პროდუქცია ქონდა იმა პასუხი რომ ზოგიერთი პროდუქტი გაძვირდა ზოგიერთი გაიაფთა ძალიან ბოდიში მომითხოვია ეხლა დიდი პატივისცემის მიუხედავად უგუნური განცხადება არის ანუ მოდი ხო არ ვიხარ პროდუქტი გაიაფთა რას ქვია კიდევ ერთხელ არაერთხელ მისაუბრე მეოთხე წელია უკვე ამ თემაზე ვლაპარაკობ ხა მართლა სასაცილოა რომ ძირითადად ადგილობრივი წარმოებული პროდუქციაც ნაწილობრივ არის დამოკიდებული იმპორტირებულ ნედლებზე. მოდი ყველაფერს თავი დავანებოთ, რომ საწვავის ფას არ უყურებთ რამდენია. ბოლო პერიოდი უბრალოდ ამ პოლიტიკურმა ციებ-ცხელებამ გადაფარა ყველაფერი და აღარ საუბრობთ, თორე ხა, როდესაც ესეთი პერიოდი იყო და ვთქვათ, ვალუტა ადიოდა ამ ნიშნულს აღწევდა ვთქვათ 2 და 70 2 იყო ვთქვათ ლარი და 80 სადღაც 2 ლარიდან რაღაცას აბალანსებდა დღეს 2 და 52 და 80 დოლარს გადააჭერბა ბარელის ანუ ისევ ჩვენ სადისტრიბუციო კომპანიებს ვინც პროდუქცია უნდა მივაწოდოთ და ლოჯისტიკა ჩვენთვის არის ჩვეულებრივად ანუ ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი კომპონენტი გვაგდებს კაბალურ სიტუაციაში ხო მაგრამ კიდე მინდა ხაზი გაუსვა ნებისმიერი ფასების ცვლილება ნეგატიურად აისახება გაყიდვებზე გაყიდვები ჩვენთვის იმდენად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დღეს რომ კომპანიები შეინარჩუნონ სადისტრიბუციო კომპანიებმა მომავლის იმედით რომ რაღაც ეგებ დასტაბილურდეს და კარგად იყოს რომ მიდიან იმაზეც რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეიძლება რიგ კომპანიებს უბრალოდ ზარალზე მოუწიოთ მუშაობა დღევანდელი კურსიდან გამომდინარე და მინდა აუხსნა რომ ძალიან მძიმედ აისახება ეს სათითაოდ ყველა სადისტრიბუციო კომპანიაზე. მინდა აუხსნეს, ვისაც არ ესმის ეს ახლა ეროვნული ბანკი იქნება თუ სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლები, ვისაც ნაკლებად ანაღლებს ეს და თბილად არიან ესეა და ბოლო წლების განმავლობაში გადავხედოთ, აბა თუ ხელფასები სადმე მოიმატა რომელიმე სტრუქტურაში თუ როგორ არის საქმე. პირიქით, ანუ პრემია დანამატები რაც იყო ადრე, საერთოდ ისიც მოიხსნა. ანუ რაზე მეტყველებს ეს რომ ყიდველობით უნარიანობა ვარდება, ხო? მარტივ ლოგიკას რო გავყვეთ ეს ხო არ არის. მომჭირნე პოლიტიკა ალბათ რაღაცა ლიმიტირებულ ზღვრამდე შეიძლება მივიდეს და იმის იქით უბრალოდ ვერ გაგრძელდება. აი სადამდე შეიძლება რა პროგნოზი შეიძლება რომ შენგან მოვისმინოთ, სადამდე შეიძლება რომ თუნდაც იგივე ფასების დაჭერა ხდებოდეს. და კიდევ ერთი სხვათა შორის ეროვნული ბანკი ასევე აღნიშნავს, რომ ინფლაცია არ არის სამიზნე მაჩვენებლამდეც კი არათუ გადაცილებული და ანუ პრობლემას შესაძლო გაძვირებაში საერთოდ ვერც ხედავდნენ. ხო, ნუ ისევ იქ მივდივართ, რომ პირველი ტალღა, როდესაც ანუ სწრაფად მოხდა დევალვაცია, ანუ მაშინ იყო პირველი ტალღა, როდესაც ფასება მოიმატა. იმის შემდეგ თქვა არაერთხელ ბოლო 2 წლის განმავლობაში განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში მოუმართავთ ჩემთვის ჟურნალისტებს უთქვეთ, რომ აი კურსმა დაიწია, გახდა 2 და 40, გახდა 2 და 35, თქვა რაღაც მახსოვს 2 წლის წინ იყო 2 და 20, იმიტომ რომ მაგ პერიოდში რომ ფასები დავაკლოთ, ანუ რაღაცა პერიოდი ჭირდება დაახლოებით, იმიტომ რომ რიტეილ სექტორი იმდენად გაზრდილია, სადაც ჩვენი პროდუქცია არის განთავსებული, რომ რაღაც პერიოდი ჭირდება ფასების დაკლება, სადღაც თვე. ამ ერთი თვის განმავლობაში იმდენად უფასურდება, რომ გაზრდასაც ვერ ვასწრებთ. და ყველაზე სავალალო რაც არის და კაბალურ სიტუაციაში რაც გვაგდებს, ის გაფორმებული სამწუხარო ხელშეკრულებები, რომლებიც იძულებულები ვართ რიტეილ სექტორთან გავაფორმოთ, სხვადასხვა ეს იქნება ჰიპერმარკეტი თუ ქსელური სუპერმარკეტები, რომ არ გვაძლევენ იმის საშუალებას 2 კვირიდან 1 თვემდე ფასები გავაძვიროთ. უბრალოდ უნდა მიმართო მინიმუმ 2 კვირით ადრე, ან 1 თვით ადრე და მოხდეს შეთანხმება და ისიც თუ მოგცეს იმის ნება გაზდი ფასებს თუ არა უბრალოდ მოგიწევს ქსელიდან გამოსვლა. ეს ცალკე კიდე პრობლემა, რომელიც ჩვენ სექტორს ექმნება და ალბათ ყველაზე უფრო მეტად ვალუტის დევალვაციის გამო, ანუ ლარის ამ მერყევი თუ მცურავი კურსის გამო ზიანდება ჩვენი სექტორი. ივა, შენ ახსენეთ წეგან მიმართი ასე თქვა მთავრობას ეროვნულ ბანკს, მაგრამ ამაზე პასუხი როგორც წესი არის ხოლმე, რომ ლარი არის ცურავი კურსი, შესაბამისად ახასიათებს მერყეობა, მაგრამ ზოგიერთი ექსპერტი, არა მარტო ექსპერტი, ბიზნესმენი ფიქრობს, რომ კი არის მცურავი კურსი, მაგრამ ეროვნულ ბანკს მაინც შეუძლია ამის კონტროლი და არა ინტერვენციებით, არამედ მოლოდინების ფორმირებით შეუძლია, რომ ლარის კურსი ასე ვთქვათ, რაღაც დაიჭიროს. ნუ ახლა შეუძლია მოლოდინების კონტროლი განახორციელოს. მეც ვფიქრობ, რომ შესაძლებელია უბრალოდ ბოლო 4 წლის განმავლობაში, რადგანაც ჩვეულებრივად ეს შემოდგომა ეგრეა. ანუ რაღაც არის ხო ანუ დასაბალანსებელი ხო ანუ ბატონმა ზუადმა სწორად აღნიშნა რომ ძირითადად ფულის ხარჯვა ანუ ათვისება ფულადი მასის შესრულებული სამუშაოებიდან გამომდინარე ხდება უკვე მეოთხე კვარტალში ხო მესამე მეოთხე კვარტალში ანუ რა ხდება ფულადი მასა იზრდება ნუ ირა მიმართულებას აძლევს შემდეგ ამას კიდე ესეც საკითხი
უსხავია, ზოგი ობიექტური მიზეზი და ზოგი ანუ გამომდინარე, თქვათ, იგივე ამ ცურავი კურსიდან და ლარის მერყევი კურსიდან ყველას რა თქმა უნდა ურჩევნია, რომ უცხოური ვალუტა ში დააბანდოს თავის ფული და ბევრი ფაქტორია, იცი და ეს სახელმწიფომ უნდა დააბალანსოს. ამას ვერც ექსპერტები ვერ გააკეთებენ. ვერც ჩვენ ვერ გავაკეთებთ იქ სხვადასხვა ასოციაციები. ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია მე შემიძლია მხოლოდ იმაზე ვისაუბრო, რა პრობლემის წინაშე ვდგებით. და კიდევ ერთხელ ავხსნი, რომ ყველაზე მეტად, ანუ მაქსიმალურად ვისაც შეიძლება ეს ცურავი კურსი შეეხოს, ეს არის სადისტრიბუციო კომპანიები და თავს ვიკავებთ. კიდევ ერთხელ ვიძახი და ეს მინდა აუხსნა ბატონ გვენეტაძეს. იმას კი არ ნიშნავს, რომ ინფლაცია არ არის და მაჩვენებელს არ ცდება, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, რომ ფასები გავზარდოთ, რეალიზაცია დაეცემა და კიდევ უფრო სავალალო მდგომარეობაში ჩავარდებით, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ შევძლებთ პროდუქციის გაყიდვას. ან არ ვიცი ხა თუ აქვთ რაღაც ინფორმაცია, შეიძლება არის ვინმე მსხვილი მოთამაშე შემოსული, რომელსაც შეუძლია დემპინგური ფასებით პროდუქცია გაყიდოს და სხვა მოთამაშეები ჩაძეროს. მაშინ ეს კიდე სხვა მომენტია, ანუ ვერ გეტყვით, შეიძლება იყოს, მაგრამ მე ნამდვილად არ მეგულება ესეთი მსხვილი მოთამაშე და ესე არასწორად მოთამაშე და კიდე უარესი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ერთი მოთამაშე რო დარჩეს საქართველოს ბაზარზე, თქო, ან 2-3 სადისტრიბუციო მსხვილი კომპანია, უბრალოდ მათ ხელში იქნება ფასები და მე ნახეთ თქვენ უკვე კიდე ერთი თემა მინდა ეს ეროვნულ ბანკს უკავშირდება პრინციპში კიდე უფრო მეტად ვიდრე გიოლარის კურსთან დაკავშირებული საკითხები. შეხარ ერთ-ერთი ხელმომწერი იმ განცხადების, რომელთაც ბიზნეს ასოციაციებმა ეროვნულ ბანკს მიმართეს, რომელიც ეხება 1 ნოემბრიდან ასამოქმედებელ რეგულაციებს. ჩვენ ეტაპობრივად ვცადეთ, რომ ყველა ხელმომწერთან, ყველა იმ ადამიანთან, ვისაც რაიმე სახის კომუნიკაცია ჰქონდა ეროვნულ ბანკთან, ეს კითხვა დაგვესვა, რა პრობლემა შეუქმნის ეს ახალი რეგულაციები და სად ხედავ გამოსავალს. ერთის მხრივ ჩვენ მოვისმენთ საბანკო ასოციაციისგან, რომ ეს შეიძლება იყოს გადავადება ან გაუქმება, რაზეც იყო მე კომენტარები, რომ ეს ერთგვარი შანტაჟი შეიძლება იყოს, გოგბაგოენტაძე ამბობს, რომ საერთოდ არ იცით რა წერია შიგნით, იმიტომ რომ რაღაცეები შეიცვალა. შენ რა ინფორმაცია გაქვს, რა რეგულაციების ამოქმედება იგეგმება 1 ნოემბრიდან და ის რაც ვიცით, იქიდან გამომდინარე, რა შეიძლება იყოს საუკეთესო ვარიანტი, რომ ბიზნესი არ აღმოჩნდეს პრობლემის წინაშე, ბანკები და მომხმარებლები. საუკეთესო ვარიანტი საერთოდ უარი უნდა თქვა იმ რეგულაციაზე, ვთქვათ, რომელიც თუმცა აქაც არის არგუმენტი და მოდი ამასაც დავასრულებ. ჭარბვალიანობასთან ბრძოლის სახელით არის მათ შორის ეს რეგულაციები შემოთავაზებული წინა იმ რამდენიმე ეტაპთან ერთად. ანუ მაშინ ეს ამასაც ჭარბვალიანობა მესმის, ანუ მოსახლეობასთან მიმართებაში, ანუ უფრო და უფრო არ გაღარიბდნენ, მაგრამ ანუ აქ არის რომ დეკლარირებული შემოსავალი, ანუ რომ უფრო მეტი იყოს დეკლარირებული შემოსავალი თავისთავად, ანუ იგივე არ ვიცი აქ საუბარი ალბათ მასწავლებლებზე, რომელიც თქვა რაღაც კერძო დადიან, არის თქვა იგივე შეიძლება ბინის ქირით შემოსულ თანხებზე, ტაქსის მიღებებზე, ასე შემდეგ. ანუ მე რა თქმა უნდა არ ვარ იმის მომხრე, რომ ვინმე გადასახადები დამალოს და ეს ნამდვილად არ არის სწორი, მაგრამ იმ სიტუაციაში დღეს რა სიტუაციაშიც ჩვენი ქვეყანა ძალიან რთული იქნება იგივე ტაქსის ძღოლებისთვისაც, მასწავლებლებისთვისაც, რომ ეს შემოსავალი აჩვენონ და შემდეგ უკვე 20% გადაიხადონ ბიუჯეტში და მესმის ძალიან გაუჭირდებათ. ამავდროულად არის გარკვეულ ფულად გზავნილებზე ხო საუბარი, რომელიც არანაირად არ არის დეკლარირებული, თუმცა აქ ადამიანს შემოსავალი და ბანკები ნამდვილად არ არიან ისეთი უგუნურები, რომ ვიღაცას მიცენ სესხი ისე, რომ არ იცოდნენ, რომ ამას დაფარვის საშუალება აქვს თუ არა აქვს, უბრალოდ არიან იქ შემთხვევაში არაკეთილ სინდისიერი ადამიანების სესხებლები, ვისაც თავის მარტივად გამოძვრენა უნდათ და ამას მეორე ნაწილზეც მინდა ვიკითხო, როდესაც ეროვნული ბანკი 1 ნოემბრიდან იმ რეგულაციების ამოქმედებას გეგმავს, როცა იქნება განსაზღვრული სესხზე მისამართი თანხის ოდენობა, როცა სესხის გაცემის სტრუქტურის შეცვლა მოუწევთ როცა მოუწევს, ანუ რა მოხდება, იცით, რომ გადასახდელი თანხა, როდესაც თქვათ ჩამოიწევს და იქნება ყოველთვიური 20% მეტი შეიძლება არ ქონდეს, უბრალოდ სესხი გაუძვირდება. ანუ 2 წლის მაგივრად მოუწევს 3 წლიანის, 4 წლიანის, ან 5 წლიანის აღება. ხო, ლოგიკურად რომ მივიდეთ, ანუ რა ხდება, მანდაც პროცენტულად გადასახდელი თანხა ემატება, რა თქმა უნდა. აგრეთვე ეს იქნება საკმაოდ მტკივნეული რიტეილ სექტორისთვის, რომელიც არის იგივე ტექნიკის ისეთი როგორც არის ტექნიკის მაღაზიები, სადაც თქვა ხდებოდა პროდუქციის განვადებით გამოტანა და ასე შემდეგ. ანუ გარკვეულ წილად, ანუ ისევ საბოლოო ჯამში ჩემი აზრით მომხმარებელს გაუძვირდება პროდუქტი, იმიტომ რომ გაიზრდება ვადა და ვადასთან ერთად, რა თქმა უნდა, ყოველწლიური პროცენტი ავტომატურად ემატება და ესეც ხო, მაგრამ ვადებზეც არის შეზღუდები, რამდენი წლიანი უნდა იყოს იპოთეკური შესხი, რამდენი წლიანი სამხაროს შესხი და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ადამიანს ეზღუდება
ის რისი საშუალებაც ჰქონდა 1 ნოემბრამდე. ამიტომ ამ ვითარებაში, რა ვითარებაში ჩვენ ვართ ცოტა სენსიტიურად უნდა მიუდგენ ესეთ საკითხებს, იმიტომ რომ ნამდვილად საკმაოდ სერიოზული პრობლემების წინაშე და გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა. გაცილებით უფრო მეტი არის სამუშაო უცხოური ინვესტიციების მოზიდვაზე, გაცილებით უფრო მეტი არის სამუშაო ის ტურიზმის ნაკადი, რომელიც საქართველოში არის დღესდღეობით, რომ არ შეჩერდეს და პირიქით უფრო და უფრო მეტად მოიმატოს და ამაღლდეს უბრალოდ ამ ტურისტების მიღების ხარისხი და თუნდაც მომსახურების კუთხით უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ საქართველოში არსებულ ბიზნეს ოპერატორებს და რა თქმა უნდა, რომ უფრო მეტი გააკეთონ, მეტი ტურისტი შემოვიდეს, იგივე ინფრასტრუქტურის კუთხით უფრო მეტად მოვემზადოთ ამისთვის, რომ მეტი კომფორტი შეექმნათ და აქედან წასულები მხოლოდ და მხოლოდ საკვებით არ იყვნენ გაოცებული. თუმცა ამ რეგულაციებზე ერთი წაის, რომ ადამიანებისაც რაღაც გარკვეული შემოსავალი აქვს, თქვა 2000-დან 3000 ლარამდე და იქ პროცენტები 20%-ია 25, ხო? ჯერ პროცენტზე არის საუბარი. ხო, ჯერ არ ვიცით, ვინც ემსახურება თქვა ქირას, მაგალითად 500-დან 600 ლარით, ხო? მას რეალურად დღეს ემსახურება ქირას, მაგრამ ბანკიდან სესხს ვეღარ აიღებს, რომ ის მოემსახუროს იპოთეკას ამ ფულით. ანუ ესეც ცოტა თურქია, მაგრამ მე კიდე ერთ რეგულაციაზე ვიკითხო, ეს შეეხება უკვე პარკების აკრძალვას. ამაზე ვიცი, რომ შეხვედრაში შედგა გარკვეული გადაწყვეტილება მიღებულია სადისტრიბუციო ქსელი დღეს და რითეილი რა რეალობის ეფექტს. ნამდვილად მე განსაკუთრებით მინდა ბატონ ირაკლის გადაუხადო მადლობა ლექვინაძესთან იყო შეხვედრა დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის და ეს ანგარიში მოვისმინეთ. კი ვიყავი და ზუსტად ამ შეხვედრის შემდეგ დაახლოებით ერთ კვირაში 10 დღეში იყო შეხვედრა სოფლის მეურნეობის მინისტრთან და ნუ ეს გადავადა დაახლოებით 6 თვით, რაც იმის საშუალებას მიცემს, რომ არსებული ნაშთები, რაც რა თქმა უნდა ამ რეგულაციის წინააღმდეგ ჩვენ არ მივდივართ, პირიქით უბრალოდ აქ იყო საუბარი გარკვეული ტიპის განმარტებაზე, იმიტომ რომ იგივე იქ იყო ნაგვის პარკებზეც საუბარი, რომელსაც აქვს უბრალოდ ხელმოსაკიდი, ანუ ეს განმარტება იყო იქაც ჩაწერილი და ჩვენ უბრალოდ დაზუსტება გვინდოდა, რამდენად შეეხებოდა ნაგვის პარკებს და თქვა და არა მხოლოდ იმ პარკებს, რომლებიც არის გაყიდვაში ჩვეულებრივად, როდესაც სამხაროს აგრეთვე ამ შეხვედრაზე საკმაოდ საინტერესო თემა იყო ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით, შემდეგ უკვე შეხვედრაც ჰქონდა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ცალკე მოაწყვე, იმიტომ რომ 2019 წლის ბოლოდან გამოდის და წარმოებლებს თქვა ისე თქვი როგორც არის ზედაზენი, ნატახტარი, კოკა-კოლა უკვე გარკვეული წილი თანხის გამოყოფა მოუწევთ გარჩენების მართვას და რა თქმა უნდა ესეც სწორი არის და დაახლოებით როგორც ვიცი იწყება 10%-დან და სადაც 2030-ისთვის ადის დაახლოებით 70%-ზე რაც ცოტა ასტრონომიული ციფრია, მაგრამ იქამდე იმედი რაღაც ჩამოყალიბდება, თუმცა მანდ ერთი ნო რაც არის სახელმწიფოს უნდა რომ თავის ხელში იყოს და თვითონ აკონტროლოს ეს ბიუჯეტი, მაგრამ ეს არასწორი არის, ჯობია როდესაც ბიზნეს ახდევინებ ამაში ფულს და თვითონვე უზრუნველყოს, თვითონვე დანიშნოს ხელმძღვანელი და თვითონვე მოვახდინოს ამ თანხების სწორი მიმართულებით განკარგვა და იმ ნარჩენების ამოღება, რომელიც რა თქმა უნდა, რა ბიზნესს უნდა კონდეს, ჯობია ეს შემდეგ როგორც სხვა ბიზნესებს აკონტროლებს შემოსავლების სამსახური, მათ აკონტროლებს, ეს უფრო ლოგიკური იქნება და ამიტომ ალბათ ამ რეგულაციაზეც მომავალში მოგვეწევს საუბარი. ნუ ერთი მტკივნეული თემა კიდე არის მარკირების თემაც, ანუ აქამდე სამწუხაროდ ხო ესეც წაგებულია და აქამდე დონორი იყო სახელმწიფოდან, როგორც იძახის 19 წელშიც დონორად მოგვევლინება, მაგრამ ნუ ეს საბოლოო ჯამში ისევ რჩება, მაშინ დეკრეტს აკონსტიტუციური თქვა არ ალბათ. ნუ არანაირი გზა არ რჩება. სამწუხარო რეალობა იქნება, რომ ფასები გაძვირდეს ამის შემდეგ. აი ეს იქნება ის რეალობა და უბრალოდ არის მოლოდინის რეჟიმში ყოველ წელს ელოდება ბიზნესი, როდის იტყვის სახელმწიფო უარს და გადადგავს იმ არაპოპულარულ ნაბიჯს და დატოვებს ერთ-ერთზე. აგრეთვე შემიძლია პასუხი მიღებული 2019-ში ბოლოს ვისგან მიიღეთ პასუხი, 2019-შიც იქნება სახელმწიფო ამ შემთხვევაში. ზოგადი შეპირება არის, ხარ დავკონკრეტდები, თუმცა ნუ რადგანაც ითქვა ეს დარწმუნებული ვარ, რომ ესე იქნება. ნუ აგრეთვე მაინც მე ჩემი შეხედულება მაქვს იგივე საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ცალკე სტრუქტურა იქნება, ანუ სადაც თავმჯდომარე იქნება, რომელსაც უნდა კონდეს 15000 ლარი ხელფასის სახით, ანუ ბევრი შემაფერხებელი ფაქტორი არის, რაც რაღაც წილად ნეგატიურად აისახება ისევ ამიტომ ამაზე მე დავბრუნ. მივდივართ ლარა. და იმედია ვიდრე ჩვენი შემდეგი შეხვედრა შედგება ლარის კურსთან დაკავშირებით უკეთესი ინფორმაციები გვექნება ჩვენი მაყურებლისათვის. ივაჭყონიას დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარეს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. მას ვემშვიდობებით. მცირე სარეკლამო პაუზა გვაქვს და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. კიდევ ერთი ძალიან აქტუალური და საინტერესო თემით ავტომობილების ტექნიკური ინსპექტორების გავლის ვალდებულებასთან დაკავშირებით შემოთავაზებულ სიახლეებზე უნდა ვისაუბროთ.
ავტომობილის ტექნიკური ინსპექტორების გავლის ვალდებულება სულ მალე ყველა ტიპის ავტომობილისათვის ძალაში შევა. იანვრიდან კარგი პატიოსანთან საერთაშორისო გამოცდილების მქონე ცენტრი ავტომობილის ბრძოლებისათვის კი განსაკუთრებულად საჭირო იქნება. როგორც ამბობენ, ასეთ შესაძლებლობას დაინტერესებულ პირებს მთელი საქართველოს მასშტაბით სულ მალე გრინვეი საქართველო მისცემს. ამ ეტაპზე კომპანიის მოსამზადებელი სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. წლის ბოლოსთვის საქართველოს სხვადასხვა რეგიონში 26 სადგურის სრულმზადყოფნაში იქნება. პარალელურად ჩვენი ინფორმაციით 350 ახალი სამუშაო ადგილის შექმნა და გრინვეი საქართველოს გუნდის წევრების მოძიება მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს. თეონა ჭკადუას მასპინძლობთ კომპანია გრინვეის კომერციულ დირექტორს. დილამშვიდობის მოგესალმებით თეონა, მადლობა რომ ხართ ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში ვახსენეთ მოსამზადებელი სამუშაოები გრინვეის საქართველოში, რომელიც მიმდინარეობს აქტიურ ფაზაშია. დღეს 22 ოქტომბერს რა ეტაპზე ხართ? თუნდაც სამუშაო ძალის მოძიების კუთხით და ტექნიკური ინსპექტორების ცენტრების აღჭურვის მიმართულებით, რომელიც საკმაოდ რთული პროცესია. მოგახსენებ, პირველში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ნამდვილად აქტუალური თემა არის და სჭირდება მედიისგან სწორი გაშუქება ამ პროცესს და ამ რეფორმას. ჩვენი ცენტრები ამ წუთას აქტიურ ფაზაში არის მომზადების. მოგახსენებათ, რომ 2019 წლის იანვრიდან უკვე სავალდებულო ხდება ყველა ტიპის ავტომობილისთვის ავტოტეკ დათვალიერება. ჩვენ მთელი საქართველოს მასშტაბით გვექნება 26 ცენტრი. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ცენტრების მშენებლობა, აღჭურვა, ჩვენს პარტნიორებთან ერთად, ესპანელი პარტნიორები A+-თან ერთად მიმდინარეობს გადამზადება ჩვენ მიერ მოძიებული დასაქმებული ადამიანების. მოგახსენებთ, რომ მთელი ზაფხულის განმავლობაში ჩვენი თანამშრომლები იმყოფებოდნენ ესპანეთში. იქ ადგილზე მიდიოდა როგორც პრაქტიკული, ასევე თეორიული გადამზადება და უკვე ისინი ჩვენს ესპანელ პარტნიორებთან ერთად ახლა ეტაპობრივად ამზადებენ ჩვენს მიერ მოძიებულ კადრებს. კადრების მოძიება აქტიურ ფაზაში არის. გადამზადება საქართველოში გრძელდება. ამ წუთას გადამზადება საქართველოში გრძელდება. ჩამოდიან ჩვენი ესპანელი პარტნიორები, მიმდინარეობს ინსტალაციები ჩვენს მიერ შეძენილი ტექნიკის და დეკემბრის ბოლოს უკვე 26-ვე ცენტრი პლუს 3 მობილური ხაზი მთელი საქართველოს მასშტაბით იქნება. საინტერესოა, რას ნიშნავს ეს მობილური ხაზი? ვიცით რომ ერთ ადგილზე არ იქნება კონცენტრირებული, ან რაღაც მობილური. რომელ რაიონებს საერთოდ თუ ყველა? მაღალმთიან რეგიონებზე არის გათვლილი მობილური ხაზები. მობილური ხაზები სწორედ იმ მოსახლეობისთვის, რომ არ გაურთულდეთ პროცესი. მოგახსენებათ, რომ ძალიან რთული არის ზამთარში განსაკუთრებით გადაადგილება, ჩამოსვლა ისეთ ადგილას, სადაც შეძლებენ გარდა იმისა, რომ დროის მომენტი არის რთული არის ჩამოსვლა. და ჩვენი მობილური ხაზები კონკრეტულად იქნებიან გაშლილი მაღალმთიან რეგიონებში. 3 მობილური ხაზია იმის მიხედვით, სად იქნება ამის საჭიროება. ძირითადად არის მესტია, ცაგერი, ლანჩხუთი და თქვენ 26 ცენტრი ახსენეთ. პირველი როდის უნდა გაიხსნა და ჯამში დაახლოებით რამდენი ადამიანის დასაქმება არის გათვალისწინებული ამ 26-ვე ცენტრში და 26-ვეს გახსნა როდისთვის დასრულდება? მოგახსენებთ, ეტაპობრივად უკვე დაიწყება ცენტრების გახსნა, თუმცა დეკემბრის ბოლოს, ამ წლის ბოლოს უნდა იყოს 26-ვე ცენტრი უნდა იყოს გახსნილი. დეკემბრის ბოლოს აქტიურად რთული პროცესი არის, საკმაოდ ჭირდება ჩვენ ევროპული სტანდარტების გათვალისწინება ამ პროცესში. ჩვენი პარტნიორები აქტიურად არიან ჩართულები, გვეხმარებიან ყველა ეტაპზე, ყველა საფეხურზე ეს იქნება დაგეგმა, შემდეგ ამის იმპლემენტაცია და ასე შემდეგ. და კონტროლიც უნდა გაგრძელდეს მათი მხრიდან ამ ფორმის შეთანხმება არსებობს ჩვენი პარტნიორები ჩართულები იქნებიან თლიან პროცესში, როგორც უშუალოდ პირველ ეტაპზე, საწყის ეტაპზე, როცა უნდა დაინერგოს ეს და გაეშვას ეს პროცესი, შემდეგ უკვე ეტაპობრივად მოხდება მათი მხრიდან როგორც მონიტორინგი, ასევე განვითარება, სწავლება და ასე შემდეგ. რატომ შეირჩა A+-ი კომპანია იმისთვის, რომ იყოს თქვენი პარტნიორი, ამაზეც რო გითხრათ რამდენიმე. ანას კითხვას დაუბრუნდებით და თელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ ვასაქმებთ 350-მდე ადამიანს. ახლა უკვე პრინციპში ბოლო ეტაპზე ვართ, ბოლო ფაზაზე ვართ, უკვე რეგიონებში მიმდინარეობს. ყველა გაივლის გადამზადებას, ხო? დიახ, ყველა გაივლის გადამზადებას. რაც შეეხება A+-ი არის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია ტექ ინსპექტორების მიმართულებით მსოფლიოში. ის ოპერირებს 70 ქვეყანაში. ნამდვილად რთული იყო და ძალიან ისეთი მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ კომპანიასთან. ისინი უთხრილდებიან, რა თქმა უნდა, თავიანთ სახელს, პრესტიჟს და მათი მხრიდანაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა, დაინტერესება გამოითქვა და მოხდა ესეთი შეთანხმება და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი იყოს გამჭვირვალე, ხალხს კონდეს სანდოობა და ეს სტანდარტები, რაზეც ვსაუბრობთ, იყოს უკვე იმ სტანდარტების, რაც შეეფერება ჩვენს ქვეყანას. სანდოობის ნაწილი და კომფორტი, რომელიც მე თავში ვახსენებ, როდესაც
ამ კომპანიასთან დაკავშირებით ინფორმაცია მოვიძე, ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ, სერვისის შეთავაზების ნაწილში თავად კომპანიის მხრიდან იყო განსაკუთრებით ხაზგასმული. მე როგორც заинтересованным ადამიანმა და სრულიად ღია დომამ, იმიტომ რომ მომიწევს ავტომობილის ტექდათვალიერების პროცესის გავლა, რა უპირატესობით შეიძლება იყოს კომპანია წარმოდგენილი. ბევრი კომპანია დღეს უკვე არის ბაზარზე, ახლა დასაგებია რომ ვიღაცებს სერიოზული პრობლემები აქვს, მაგრამ ოფიციალური კომპანიები არსებობენ. რა რითი შეიძლება იყოს ეს უპირატესობა თქვენი მხრიდან დღეს უკვე წარმოჩენილი? დიახ. ჩვენ როცა ვსაუბრობთ ევროპულ სტანდარტებზე, ეს არ არის მხოლოდ თქვათ ტექნოლოგიური კუთხით თუ რაღაცა პროცედურების კუთხით. ჯამში მოთხოვნები თქვენთანაც იგივე უნდა დააკმაყოფილოს მანქანა, რაც სხვაგან, რასაც საქართველოს კანონმდებლობა არის. კანონმდებლობა ყოველთვის ერთი და იგივე არის და მოთხოვნები შესაბამისად ყოველთვის ერთნაირად იქნება. სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, როცა ვლაპარაკობ ევროპულ სტანდარტზე, ეს არის ზუსტად ის სერვისი და კომფორტი და მომსახურება და ის პასუხისმგებლობა, რასაც ჩვენ ვიღებთ ჩვენი მომხმარების მიმართ. ანუ როცა ვამბობთ სერვისსა და კომფორტზე, პირველ რიგში თქვენ აქ აჩვენეთ ჩვენი შენობები, ყველა შენობა იქნება ერთიანი სახის, ერთნაირი მოწყობის. ყველგან ადამიანები როცა მოვნენ, მათ ექნებათ კომფორტული გარემო და მინიმალურ დროში 15 წუთში შეძლებენ გაატარონ თავიანთი ავტომობილი ტექდათვალიერებაზე. ასევე ჩვენ გვექნება, რა თქმა უნდა, ონლაინ დაჯავშნა. 15 წუთი ლოდინის რეჟიმია, როცა თქვა ჩემი რიგი მომიწევს თუ 15 წუთი პროცედურის დასრულება თვითონ ამ პროცედურას, რომ დაიწყოს შემოდეს ავტომობილი და გაიაროს და ლოდინის თუ დავჯავშნით წინასწარ. თუ დავჯავშნით წინასწარ, ჩვენ აბსოლუტურად მომხმარებელზე ორიენტირებულები ვიქნებით და შეგიძლიათ მაგალითად ჩაეწეროთ სამუშაო საათების შემდეგ, მოგეხსენებათ ჩვენი საცივების გათვალისწინებით ცოტა რთული იქნება, რომ ესეთი რეჟიმი მქონდეს. გვექნება საღამო საათებში მუშაობა, შაბათ-კვირას და ასევე სხვა ძალიან ისეთი საინტერესო კარგი პროდუქტი, რომელიც პირდაპირ იქნება მომხმარებელზე ორიენტირებული. აპლიკაციას აკეთებთ, რომ ონლაინ დაჯავშნოთ საიტიდან. რა თქმა უნდა, იქნება საიტიც, აპლიკაციაც, რომლის მიხედვით თქვენ თვითონ ჩაიწერებით, შეამოწმოთ თქვენ მანქანას, როდის უწევს გავლა და შემდეგ მოხდება დაჯავშნა. და ღირებულება ამ მომსახურების იქნება სტანდარტული, რომელიც პრინციპში უკვე წინასწარ არის ცნობილი, თუ რამე სხვაობა შეიძლება იყოს. თვითონ ამ მომსახურების ღირებულებას არეგულირებს კანონი და ეს იქნება ყოველთვის სავალდო ერთიანი ტარიფი 60 ლარი პატარა ესე თქვა სუბუქი მანქანებისთვის და შედარებით დიდი მანქანებისთვის. არაფრით არ შეიძლება რომ მან იყოს სხვაობა. არა და ანუ კარგი ძალიან კარგი ის არის ამ რეფორმაში ხაზ გაუსვა იმასაც რომ არ ხდება ნაღდი ფულით განგარისწორება, ხდება თქვა თან სწრაფი ჩარცხვის აპარატით ან კარტით განგარისწორება. თვითონ 66 ცენტრიდან თბილისში ამდენი იქნება კონცენტრირებული და დანარჩენ რეგიონებში გადააწყვეტა. თბილისში იქნება 10 ცენტრი, მოგხსენებათ რომ ძალიან ბევრი მანქანა ამ წუთას არის თბილისში, დედაქალაქში და ნამდვილად საჭიროებს რომ ეს პროცესი იყოს, წარმადობა იყოს ძალიან სწრაფი, ანუ არ შეიქმნას ანუ არ დადგეს რიგები, არ შეიქმნას ადგილზე საცობები და ჩვენი ცენტრები ყველა არის შერჩეული, ამაზე ძალიან დიდი დრო დავხარჯეთ მართლა რომ შეგვერჩია ისეთი ადგილები მთელი თბილისის მასშტაბით, რომ ნებისმიერ სამსახურიდან მოდის თუ სახლიდან მოდის, ყველგან შეიძლება მას მარტივად მივიდეს პირველ ხაზს არ არის ერთ რაიონზე. იმ ადგილას, სადაც უნდა იქნება გლდანი, აღმაშენებელი, საბურთალო, ვარკეთილი, აეროპორტის გზაზე თუ ასე შემდეგ და ესენი ჩვენი ცენტრები არის პირველ ხაზში, ანუ შეხედავენ, დაინახავენ, ბრენდირება და ფერიც არის ერთნაირი და მისთვის მოსახერხებელ ადგილას შევა ადამიანი. დანარჩენი 16 ცენტრი უკვე არის რეგიონებში პლუს ის 3 მობილური ხაზი, რაზეც ვისაუბრე. აქვე კიდე დავამატებ ისარგებლო თქვენი ეთერით, რომ თვითონ ეს ინსპექტირების რეფორმა თავის თავში მოიცავს ორ ასპექტს. ეს არის ეკოლოგიას, ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესება და უსაფრთხო გზებზე უსაფრთხო გადაადგილება. ჩვენი კომპანია როგორც ერთ-ერთი ინდუსტრიაში ერთ-ერთი დიდი მოთამაშე იღებს ამ პასუხისმგებლობას, ითავისებს და ჩვენი პრიორიტეტი, პოზიციონირება, ბრენდინგი აბსოლუტურად არის ორიენტირებული ეკოლოგიაზე და ეს არ იქნება ზედაპირული და თქვათ რაღაცა პიარისთვის განკუთვნილი აქციები, არამედ ჩვენ ვიქნებით თანმიმდევრულები, სიღრმისეულად გრძელვადიან პროცესზე გათვლილი გვექნება, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რომ თითოეულ მოქალაქემ გაითავისოს, რომ ჩვენ შესავალში ვისაუბრეთ, იქ მიდის ნათხოვრობ ამ რაღაცა ნაწილების
მნიშვნელოვანია რომ გავითავისოთ რომ ჩვენს მიერ გამართული მანქანა ეს პირდაპირ აისახება უკვე ჩვენს ცხოვრებაზე, ჩვენს ჯანმრთელობაზე, ჩვენი კომპანია ამაზე იქნება ორიენტირებული და აქვე A+-ის ესეთი რეკომენდაცია ისიც იყო საქართველოში, როცა შემოვიდა თვითონვე გვირჩიეს რომ აი სწორედ ეს განმანათლებლის და ინფორმირების უნდა ავიღოთ ჩვენ თავზე რომ კარგად აუხსნათ, სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია, პირველ რიგში სანდოობა იყოს, ინფორმაცია ქონდეთ მაქსიმალურად ბევრი, რომ შემდეგ უკვე თვითონვე გაიაზროს მოსახლეობამ და მიიღოს ეს ამ რეფორმაში აქტიური მონაწილეობა. გაცნობიერებულად ბოლომდე ხო და მართლა ნათხოვარი ნაწილებით არ იყვნენ. ჩემ მანქანას არ მოერგე. არ ვაპირებ ჩემ მანქანა დავშალო, პატიოსნად ვაპირებ რომ გავიაროთ აქ ინსპექტორება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა ინფორმაციისათვის და აუცილებლად ველოდებით სიახლეებს, რომელიც თქვენ დაგვიანოსეთ, მათ შორის იმ აქციებით და კამპანიებით, რომლითაც გეგმავთ რომ ბაზარზე შემოხვიდეთ. თევნე ჭკადუას კომპანია გრინვეის კომერციულ დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას სტუმრობისათვის და რა თქმა უნდა, ექინსპექტირებასთან დაკავშირებით კიდევ ბევრჯერ განვაახლებთ ინფორმაციას და შევახსენებ ყველას, რომ იანვრიდან ყველა ტიპის ავტომობილს მოუწევს რომ გაიაროს ექინსპექტირება, მათ შორის იმ ავტომობილებსაც, რომლებსაც ყველაზე პატარა მოცულობის ძრავები აქვს და ამ დრომდე ეს რეფორმა ჯერ არ შეხებიათ. ახლა მოდით გრძელვადი ამედის პროგნოზს გადავხედოთ და დაგიბრუნდებით სულ მალე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რამდენიმე კვირის განმავლობაში ელენე ჩომახიძემ ჩვენს და საქმის კურსის მაყურებლებს საკმაოდ მსხვილი ბიზნესმენების მხრიდან არაერთ საქმესთან დაკავშირებული ჩივილი და პრეტენზია გააცნო. რამდენად არის ეს ყველაფერი უკვე სასამართლო სისტემასთან დაკავშირებული, ამას დღეს ელენე უკვე მის სტუმართან ერთად განიხილავს. ზვიად კორძაძე საქართველოს იურიდიული ფირმების ასოციაციის თავმჯდომარის მასპინძლობთ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. ელენე, დილა მშვიდობის, მივესალმები ჩვენს სტუმარს. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. ალბათ კვამლი უცეცხლოდ არ ჩნდება და შეგვიძლია ესე რომ ვთქვათ, ვისაუბროთ იმ ფაქტებზე და იმ მოცემულობაზე, რაც დღეს გვაქვს სასამართლო სისტემაში ჩვენ სტუმართან ერთად. საუბარია კორუფციის ნიშნებზე აღნიშნულ სისტემაში და ზოგადად სასამართლო სისტემაში არსებულ ხარვეზებზე, რომელიც საკმაოდ არის წარმოდგენილი დღესდღეობით საქართველოში ჩვენ და სამწუხაროდ. ვისაუბრებთ ასევე ბიზნეს გარემოზე და ბიზნესის პრეტენზიებზე უშუალოდ სასამართლოსთან მიმართებით, ასე რომ პრინციპში
პრინციპში უკვე წარადგინეს ჩვენი სტუმარი ზვიად კორძაძე სტუმრობს დილიდან საქმიანი დილის ეთერში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზვიად იმისთვის რომ ხართ ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ საკმაოდ საინტერესო და რაც მთავარია და სამწუხაროა ესე რომ ვთქვათ აქტუალურ თემაზე, რაც როგორც ანამაც აღნიშნა დასაწყისში არაერთხელ გაჟღერდა და დაფიქსირდა მოსაზრება შესაძლო კორუფციის ნიშნებთან დაკავშირებით ჩვენი ეთერის მეშვეობით სხვადასხვა ინვესტორების მხრიდან და ახლა საინტერესოა თქვენი შეფასება. ჩვენ გავეცანით თქვენ სტატიასაც, რომელიც დაიბეჭდა კომერსანტში და ესე რომ ვთქვათ იქ საუბარია შესაძლო ნიშნებზე კორუფციის. ერთეული შემთხვევა არ არის, თქვენ როგორც აღნიშნავთ აღნიშნულ სტატიაში აღნიშნული კორუფციის ნიშნები. რა შეგიძლიათ გითხრათ დამატებით? თქვენ რა გაძლევთ იმის საფუძველს, რომ ასე ვფიქროთ და რა ვითარებაა ზოგადად სასამართლოში აღნიშნული კუთხით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე მოქმედი ადვოკატი ვარ, ამიტომ კონკრეტიზაციისგან ფაქტებისთან დაკავშირებით თავ შევიკავებ. მე უბრალოდ იქაც აღნიშნე და ზოგადად ვამბობთ, რომ აი თუნდაც თქვენი გადაცემებით სხვა პრესის ფურცლებზე სხვა გადაცემებში გაჩნდა ამაზე საუბარი. გაჩნდა ადამიანები, რომლებიც საუბრობენ, რომ ეს ნიშნები არსებობს. თუ გავიხსენებთ ახლა ჩვენ ბოლო ისტორიას, ახლა მე 23 წელი ადვოკატი ვარ და აი მოქმედი კორუფცია როცა თუხთუხევდა, ისიც ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდიც. და რაღაც პერიოდის შემდეგ ამაზე საუბარი შეწყდა უბრალოდ. სასამართლოსთან სხვა ტიპის პრეტენზიები იყო. იყო ის, რომ სასამართლო არ იყო დამოუკიდებელი მთლიანად ხელისუფლების, წინა ხელისუფლების დროს მთლიანად ხელისუფლების დაკვეთას ასრულებდა, როდესაც სახელმწიფოსთან ჰქონდა შეხება. სამართლის საქმეებზე გამოსვლას აზრი არ ჰქონდა, მაგრამ ამ ტიპის ესე ვთქვათ პრეტენზიები არ არსებობდა. ეხლა რადგან დაიწყო ამაზე საუბარი, ეს არის ძალიან ცუდი ნიშანი და ამას სჭირდება არა ის, რომ მოდით ახლა ფაქტი მითხარით თორე მაშინ სად არის, არამედ ამას სჭირდება პულის დაგდება, რეაგირება და სწრაფი რეაგირება, იმიტომ რომ ამან ხმებისგან თუ ტენდენციად გადაინაცვლა, მაშინ ფაქტურად აზრი არ ექნება არა მარტო სასამართლო სისტემას, უბრალოდ ძალიან ცუდია, რომ წინა ხელისუფლება იქნება ეს მოქმედი ხელისუფლება, იმის წინა ხელისუფლება. ვერ ხვდება ერთ რამეს, რომ სასამართლო სისტემა თუ არ გასწორდა, ქვეყანა არ გასწორდება. გამორიცხულია, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ხელისუფლების დანაწილების პრინციპი ჩამოყალიბდა, სასამართლო სისტემა არსებობს იმისთვის, რომ განიმუხტოს ყველანაირი კრიზისი, როდესაც ქვეყანაში შეიქმნება. და ეს არ ეხება მარტო სამართლებრივ კრიზისს, იმიტომ წყვეტს სასამართლო არჩევნების სპეც, იმიტომ წყვეტს ბიზნესის სპეც, იმიტომ წყვეტს საკონსტიტუციო დავებს, რომ კრიზისები, რომელიც შეიძლება შეიქმნას, ვიღაცამ უნდა თქვას, რომ ეს ესია. და იმისთვის, რომ თქვა, რომ ესია და დაგიჯეროს, სანდოობის ხარისხი უნდა იყოს ძალიან მაღალი. ბატონ ზვიად, ვინ თუ არა თქვენ და არა მარტო თქვენ, არამედ ის პრაქტიკოსი იურისტები და ადვოკატები, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული სასამართლო პროცესებში, უნდა იყოთ საქმის კურსში იმასთან დაკავშირებით, თუ რა ვითარებაა თვითონ სასამართლოს შიგნით. ანუ თქვენ საუბრობდით იმაზე, რომ კორუფციის ნიშნების შესახებ გესმით. მეორეა, რამდენად გვაქვს რეალურად ამასთან, ანუ ამის საფუძველი რამდენად არსებობს. შეიძლება არსებობდეს რაღაც გარკვეული ეჭვები, მაგრამ მე მესმის, რომ შესაძლოა თქვენ კონკრეტული სახელები და გვარები უბრალოდ არც და ვერც დაასახელოთ, მაგრამ სასამართლოში პრაქტიკაში რამდენად ხედავთ და რამდენად არის იმის საფუძველი, რომ მიფიქროთ, რომ კორუფციის ნიშნები გაჩნდა. თქვენ აღნიშნულ სტატიაშიც ამბობთ, რომ სასამართლო ბიზნეს დავების გადაწყვეტისას არის სახელმწიფოს მხარეს. აი ესეთი რამ ამოვიკითხეთ ამ ხმების გაჩენას კიდე ერთი რამე უწყობს ხელს, როდესაც კომპეტენციის ნაკლებობაა და სახეზე გვაქვს არაკომპეტენტური გადაწყვეტილებები, ეს ბადებს ეჭვებს. და როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ბიზნეს დავებზე არაკომპეტენტურობაზე, ეს არ ნიშნავს ზოგადად, რომ მოსამართლეები ზოგადად არაკომპეტენტურები არიან და არც იმას არ ნიშნავს, რომ დაუშვათ არაპატიოსნები არიან, მაგრამ ბიზნეს დავების განხილვა სჭირდება სპეციფიური ცოდნა. მაგალითად, მოსამართლეს უნდა ესმოდეს ზოგადად, რომ ბიზნესის ანგარიშს ქონებას რომ ყადაღას დაადებ, ისევე როგორც დაუშვათ დავაზე ტუალეტს დაადებ ყადაღას რაღაც ჩვეულებრივ დავაზე, ხო? ეს განსხვავებულად უნდა გააკეთო. უნდა ესმოდეს შედეგი, რომელსაც გამოიწვევს მისი ქმედება. ის რომ დაუშვათ ვიღაცა ყადაღას არ ადებს, მაგრამ ქონებას უყადაღებს ბიზნესს დაუშვათ და მე
რა ქონება დაყადაღებული აქ. უნდა ესმოდეს, რომ ქონებას ბიზნესი იყენებს ბანკში ჩასადებად, რომ იქედან ფული აიღოს და ასევე ბიზნესის განვითარებისთვის მოიხმაროს. აქ არსებობს ორივე ეჭვი, ანუ ერთია რომ უსამართლოდ ხდება და ერთია რომ სამართლიანად ხდება უпростоრად აღნიშნული სარჩელის უზრუნველყოფის გამოყენება, იმიტომ რომ ცხადია რაღაც შემთხვევებში ალბათ ასეც უნდა ხდებოდეს. მეორეა რომ კონკრეტული მიზნისთვის, კონკრეტული პირების დისკრედიტაციისთვის თუ არ ვიცი, ეს შეიძლება იყოს გარკვეული ანუ რაღაცა შიშით თუ აი რა შეგვიძლია დავუშვათ, რატომ ხდება მაშინ ამას ხო ლოგიკური ახსნა უნდა ქონდეს ვინმეზე გავლენით თუ ერთი ვარიანტია რომ იფიქრო აი ესეთი რაღაცა რო ხდება, ერთი ვარიანტია რომ იფიქრო რომ ეს ხდება დავუშვათ არაკომპეტენტურობის გამო, მეორე ვარიანტია იფიქრო რომ ხდება რაღაცის გამო. ამას ემატება ისიც, რომ მოგეხსენებათ ჩვენი სასამართლოს დავების განხილვის სიჩქარე, როდესაც ესეთი ტიპის ყადაღა თუნდაც უკანონო იყოს, ეხლა ყადაღებზე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში და უზრუნველყოფებზე და აკრძალვებზე, ხო? როცა ესეთი ტიპის აკრძალვები მიდის მე აპელაციაში მაგალითად და იქდევს თვეები და კლიენტი მეკითხება, რომ აი რა ხდება, ხო აშკარად უკანონოა, გასაჩივრებულია, რატო არ იხილავენ სწრაფად? ხა კლიენტისთვის სასამართლოში შეიძლება ეს არის 217 საქმე, მაგრამ კლიენტისთვის არის ერთადერთი და განუმეორებელი, იმიტომ რომ მის ბიზნესს აფერხებს. შესაბამისად, როდესაც პასუხი არ აგაქვს და ეუბნები, რომ აი ესეთი მდგომარეობაა სასამართლოში. და ეს არ გეუბნებით მე ჩვეულებრივ ბიზნეს წარმომადგენლებზე, დიდი ბიზნეს წარმომადგენლებზე, ავტომატურად ჩნდება ესეთი ტიპის კითხვები, რომ აქ რაღაც ხომ არ ხდება სხვა. ხო არ არის ისეთი რამე, რომ ამას სპეციალურად მიკეთებენ. ხო არ არის ისეთი სიტუაცია, რომ ვიღაცა მამაში რაღაცა თანხა გადაიხადა. შემდეგ იწყება ამაზე საუბარი. ამაზე საუბრის მიუხედავად მაინც არ იძულება ესეთი პრობლემები და დევს ესეთი საქმეები განუხილველი. ეს ბადებს გარდა იმისა, რომ ხა მე კიდევ ერთხელ გეუბნებით მოქმედი ადვოკატი ვარ, კონკრეტულ საქმეებზე კლიენტის ინტერესი თუ არ არის და მის ნებართვა თუ არ არის, მე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ როცა ხა ზოგადად ვსაუბრობთ, ეს არ არის ზოგადად საუბარი, ეს არის კონკრეტული საქმეები და მე უბრალოდ არ ვასახელებ ამ შემთხვევაში კონკრეტულ კლიენტებს, იმიტომ რომ არ მაქვს მათი ნებართვა, რომ მის საქმეზე ვილაპარაკოთ. ეს ნებართვაც იმიტომ არ მაქვს, რომ ამ საქმეებზე რომ ვილაპარაკოთ კონკრეტულად, ეს არ ნიშნავს იმას, რომ საქმეები გამოსწორდება. შეიძლება პირიქით უფრო პრობლემატური ხდეს სიტუაცია. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, მე არა ვარ ერთადერთი უკვე თუნდაც საქართველოს იურიდიული ფირმების ასოციაციაში 30 იურიდიული ფირმა გაერთიანებული და ეს საუბრები ესეთი ინფორმაციების გაცვლა გამოცვლა მიდის და როდესაც ერთი მეორე მესამე მეოთხე მეხუთე ამაზე საუბრობს, ამას უკვე ტენდენციის სახე აქვს, თორე მე რო გამოვიდა და ვთქვა რომ ხა ეს მოხდა ჩემ ერთი კლიენტის შემთხვევაში და მე მინდა მივაღწიო და უშუალოდ იმ კლიენტთან მიმართებაში რაღაც სიტუაციის გამოსწორებას, ეს ადვოკატის ტაქტიკა იქნება. თქვენ საუბრობთ ასოციაციიდან გამომდინარეც და იმ კომპანიების, იმ იურიდიული ფირმების მოსაზრებას აჟღერებთ პრინციპში, რომელი ფირმებიც გაერთიანებული არიან აღნიშნულ ასოციაციაში. ჩვენ მაგალითად ასოციაციაში მარტო პრობლემებს არ ვაყენებთ, ჩვენ შევიმუშავეთ ამასთან დაკავშირებით საპროცესო ცვლილებები კანონმდებლობაში, რომელიც დაძრულია სახელმწიფოს მიერ. საკანონმდებლო ცვლილებებს აუცილებლად მიუბრუნდებით რუბრიკის დასრულებამდე, თუმცა მანამდე ისევ მინდა დაუბრუნდეთ იმ საკითხს, რომ რა გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ სასამართლოში არსებობს კორუფციის ნიშნები. თქვენ ჩემზე კარგად იცით ალბათ, რომ არსებობს გარკვეული კრიტერიუმების, მახასიათებლები, რომელიც მიგვანიშნებს, რომ სასამართლოში შესაძლოა არსებობდეს კორუფცია. ანუ სწორედ ის ნიშნები, რაზეც ჩვენ დასაწყისში საუბრობდით და უსაფუძვლოდ ცხადია მით უმეტეს ადვოკატებისგან და იურისტებისგან არ არის გამართლებული გარკვეული ბრჭყალებში რომ ვთქვათ ბრალდებების გაჟღერება. რა ნიშნები არის ისეთი, არ უფრო სიღრმისეულად რომ განვიხილოთ აღნიშნული საკითხი, რაც მიგვანიშნებს იმაზე, ერთია რომ თქვა დროში გაწელილია და კონკრეტულად ხელოვნურად შესაძლოა არსებობდეს იმის ეჭვი, რომ ხელოვნურად ხდება ამ პროცესების გაჭიანურება. კიდევ ხომ არ არის ისეთი რამ, რაც გაძლევთ საფუძველს იმისას, რომ მოსამართლეები არიან მე თქვენ გეტყვით ერთ-ერთ თავარ კრიტერიუმს, რომელსაც ჩვენ ხვდებით, რომ საქმეში რაიმე ნორმაში არ არის. წაიგეთქეთ გადაწყვეტილებები. როდესაც გადაწყვეტილებებში ლაღად მოქმედებს მოსამართლე და ასაფუთებს ყველაფერს ისე, როგორც კანონმდებლობით უნდა იყოს დასაფუთებული, იქ ესეთი ეჭვები არ ჩნდება. მაგრამ როდესაც მოსამართლე ყურით მოთრეულ რაღაც არგუმენტებს იშველიებს, უფრო მეტად ეყრდნობა ახსნა განმარტებებს, ვიდრე მტკიცებულებებს, ამის ეჭვები ჩნდება. მე მაგალითად თქვენ ტელევიზიაზე თქვენ გადაცემასთან მაქვს ერთი შემოთავაზება, ხო ფიქრობდი რომ მოდიოდი გავაკეთო. მაგალითად ყოველი წლის ბოლოს
ვთხოვოთ ადვოკატებს წარმოადგინონ გადაწყვეტილება და გამოავლინოთ 2-3 საუკეთესო გადაწყვეტილება და 2-3 ძალიან ცუდი გადაწყვეტილება, რომელიც კონკრეტული გვარები აქვს იმ გადაწყვეტილების უკან დგას მოსამართლეებს, ხო? შექმნით რაღაც კონკრეტული ჯგუფი ექსპერტების, ეს არ არის რომ ადვოკატები ჩართოთ, იმიტომ რომ ადვოკატი მაინც სუბიექტური ესეთი სიტუაციის დროს და დააჯილდოვეთ. ის ადამიანის დააჯილდოეთ მოსამართლე, რომელიც ძალიან კარგ გადაწყვეტილებას წერს და ისიც დააჯილდოეს სხვა ადამიანს. გადაწყვეტილების შეფასებაც ალბათ გარკვეულწილად იურიდიული კუთხით შესაძლებელი გადაწყვეტილება. თქვენ წარმოდგენა არ გაქვთ რა აბსურდები შეიძლება ნახოთ ამ გადაწყვეტილებაში. მე არ გულისხმობ შეფასებას, რომ აი კარგი არის დასაბუთებული, ანუ შესაძლო არ იყოს გარკვეულწილად. მეორე მხრივ, უნდა წახალისდნენ ის მოსამართლეები, რომელიც დღეების ცხედან იმისთვის, რომ კარგად დაასაბუთონ გადაწყვეტილება და ქმნიან სასამართლო პრაქტიკას. ჩვენ მარტო ცუდზე ვლაპარაკობთ, ესეთ მოსამართლეებიც არსებობს სასამართლოებში. ისიც უნდა ვთქვათ, რომ სახელმწიფო პირველ ინსტანციაში ბიზნეს დავების განხილვაზე გამოყო ცალკე მოსამართლე. დიახ, ვიწრო სპეციალიზაცია და ვიცით, რომ სამინისტრო კომერციული პალატების შექმნის კუთხითაც მუშაობს. არის, მაგრამ ამას აი არ შეიძლება სასამართლოში დარღვეული უფლება ნაწილობრივ აღდგეს. ამას ჭირდება მოჭრით გადაწყვეტა, რომ ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს ამის საუბარი. ბატონ ზეა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამ პრობლემაზე ისაუბრეთ და ჩვენ ცხადია მივყვებით ამ პროცესებს, ეს არ იქნება უკანასკნელი ეთერი, სადაც ჩვენ თუნდაც თქვენთან ერთად და ასოციაციის სხვა წევრი იურიდიულ ფირმების წარმომადგენლებთან ერთად ვისაუბრებთ ამ საკითხზე. ჩემი ძალიან დიდი სურვილია უბრალოდ ფიზიკურად აღნიშნულ ეთერში ვერ მოხერხდა, რომ სხვა იურისტებიც ყოფილიყვნენ წარმოდგენილი და მათი მოსაზრებებიც მოგვესმინა შესაძლო კორუფციის ნიშნებთან დაკავშირებით. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ზვიად კორძაძე, საქართველოს იურიდიული ფირმების ასოციაციის თავმჯდომარე სტუმრობდა, ვსაუბრობდით სასამართლო სისტემაში არსებულ შესაძლო კორუფციის ნიშნებზე, ასევე იმ საფუძვლებზე, რაც შეიძლება არსებობდეს აღნიშნულ სისტემაში, რომ ვივარაუდოთ, რომ არსებობს კორუფციაც და როგორც დასაწყისშიც აღნიშნეთ, ალბათ არსებობს გარკვეული ესე ვთქვათ ახსნა და მიზეზი თუ რატომ დღესაც 21 საუკუნეში 2018 წელს სასამართლოში კორუფციის შესაძლო ნიშნებზე შეიძლება იყოს საუბარი. ჩვენ ამ საკითხს აუცილებლად მიმოვიხილავთ სხვა ეთერებშიც, ასე რომ აუცილებლად უნდა უყუროთ იურიდიულ რუბრიკას და საქმიან დილას იმისთვის, რომ იყოთ საქმის კურსში. მადლობა ელენე, შენ და შენ სტუმარს ძალიან საინტერესო მიმოხილვისათვის და რა თქმა უნდა, მე ჩემი მხრიდან შემიძლია მაყურებლისთვის დავამატო ინფორმაცია, რომ ყველა ბიზნეს საკითხთან დაკავშირებით, როდესაც ბიზნესმენები თავად ხდებიან ხოლმე მოლაპარაკეები და თავად არ იქმნიან ბარიერებს იმისათვის, რომ პრობლემებზე ილაპარაკონ. ჩვენ ღია ვართ ნებისმიერი პლატფორმით, მათ შორის ჩვენი ვებგვერდის დახმარებითაც საინტერესო ამბებს გიზიარებთ ყველა შემთხვევაში. მადლობა სტუმარს დღევანდელ ეთერში ყოფნისთვის. ზვიად კორძაძე, საქართველოს იურიდიული ფირმების ასოციაციის თავმჯდომარის მასპინძლობდით და ამით ვასრულებთ საქმიანი დილის დღევანდელ ეთერს. წინ გელოდებათ ქალების ნარატივი და საქმის კურსის ეთერი, თუმცა იქამდე ტელეპირველის დღის ამბების გამოშვება ძალიან საინტერესო სიახლეებით. მე ხვალ დილამდე გემშვიდობებით, შევხვდებით ერთმანეთს დილის 8-ზე და ბედნიერ დღეს გისურვებთ.